დილა მშვიდობის ყველას იწურება ივლისიც 31 ივლისია იწურება ნელ-ნელა BMG სატელევიზიო სეზონიც ზაფხული სატელევიზიო სეზონზე ვსაუბრობ TV პირველზე ყველას მოგესალმებით ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებთ სამშაბათი დღეა 31 ივლისი 800 უკლია 2 წუთი ვიწყებ საქმიან დილას მე გიორგი ისაკაძე ვარ ბარაკა მშვიდობა და ჯანმრთელობა ჩვენს ოჯახებს გადავიდეთ ბიზნესზე და ეკონომიკაზე დეპოზიტების დაზღვევის სისტემის პირველი მომხმარებლები თანხას უკვე დღეიდან მიიღებენ თანხის გაცემა აზერბაიჯანის საერთაშორისო ბანკის საქართველოს კლიენტებისთვის სადაზღვევო შემთხვევისთვის გათვალისწინებული იქნება სააგენტოს ანაზღაურების ექსპერტი ანა ალანია BMG-სთან საუბარში ამბობს რომ ბანკს 34 დეპოზიტარი ყავს რომელთათვის კანონით გათვალისწინებული სადაზღვევო შემთხვევა დადგა ასანაზღაურებელი თანხა ჯამში დიდი არ არის ანა ალანიას ინფორმაციით 34-ვე დეპოზიტარისთვის ჯამურად გასათვალისწინებელი 10,000 ლარამდეა ასანაზღაურებელი თანხების გაცემა გუშინ დაიწყო Liberty Bank-ის ნებისმიერ ფილიალში არის ეს ამბავი შესაძლებელი რომ მიიღოთ ვინც ხართ ცხადია დეპოზიტარები ბანკისა დაზღვევის სისტემის ამუშავება საქართველოს ბაზრიდან აზერბაიჯანის საერთაშორისო ბანკის საქართველოს გასვლამ განაპირობა და ბანკის ლიკვიდაციის პროცესი საქართველოს ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტის 25 ივლისის 465 განკარგულების საფუძველზე დაიწყო რაც იმავდროულად დეპოზიტების დაზღვევის სისტემის შესახებ საქართველოს კანონის შესაბამისად სადაზღვევო შემთხვევის დადგომასაც გულისხმობს დეპოზიტების დაზღვევის სააგენტოს მიერ ერთი კლიენტისთვის ასანაზღაურებელი თანხის მაქსიმალური ოდენობა 5,000 ლარით არის განსაზღვრული, აი 5,000 ზემოთ არსებული თანხა უკვე უნდა ანაზღაურდეს საქართველოში მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად ეროვნული ბანკის მიერ დანიშნული ლიკვიდატორის მიხედვით. ნუ აი ამ ერთი ბანკის მაგალითზე BMG-მ რა თქმა უნდა საერთო სტატისტიკაც მოიკითხა და ჩვენი ინფორმაციით კომერციული ბანკების სადაზღვევო შენატარდება დღის მდგომარეობით 1,251,000 ლარს გადააჭარბა, რომელიც ბანკებმა ივლისში შეავსეს და დაფარეს დეპოზიტების დაზღვევის სააგენტოს ინფორმაციით მიმდინარე წლის 30 ივნისის მდგომარეობით საქართველოში მოქმედ 15 კომერციულ ბანკში არსებული დეპოზიტების საერთო მოცულობა 20 მილიარდ 419 მილიონი ლარია, მათ შორის ფიზიკური პირების დეპოზიტები 10 მილიარდ ლარს შეადგენს, 10 მილიარდ 852 მილიონს უცხოურ ვალუტაში კი 8 მილიარდ 108 მილიონს, ხოლო იურიდიული პირების არის 9 მილიარდ 576 მილიონი, ხოლო უცხოურ ვალუტაში ეს გახლავთ 4 მილიარდ 323 მილიონი 758,000 ლარის ეკვივალენტი. საქართველოში მოქმედი დეპოზიტების დაზღვევის სისტემის დაზღვეული დეპოზიტების მოცულობა სულ ჯამში მილიარდ 9,5 ლარს შეადგენს, მათ შორის ეროვნულ ვალუტაში დაზღვეულია 950 მილიონი ლარის მოცულობის დეპოზიტები, ხოლო უცხოურ ვალუტაში 615 მილიონისა. ცხადია ლარში ეკვივალენტი. ცალკე სადაზღვევო სექტორს რაც შეეხება, რომელიც 28 წელიწადია ფორმირების პროცესშია, ამაზე წლიურ ანგარიშს და მონაცემებს Forbes Banker-ში წაიკითხავთ 2014 წლიდან კერძო სადაზღვევო კომპანიების პორტფელი იზრდება, თუმცა ტემპი სასურველზე ბევრად დაბალია, არც მოგების მოცულობა ან მარჟები არის დიდად მიმზიდველი, თუმცა 2012 წლის შემდეგ ჯამური პორტფელის მოცულობა 9 მილიარდ ლარსაც ვერ აღწევს, რაშიც დიდი წვლილი სახელმწიფო დაზღვევის ამოქმედებამ შეიტანა. ამ ბაზარს განვითარების შანსი აქვს და დიდიც. 2017 წლის ბოლოსთვის საქართველოს მოსახლეობის მხოლოდ 14,6% სარგებლობს სამედიცინო დაზღვევით, დანარჩენს საყოველთაო დაზღვევა ფარავს და საქართველოში რეგისტრირებული ავტომობილების მხოლოდ 5,9%-ია დაზღვეული. მცირეა ქონების დაზღვევის პორტფელიც ჯამში 72 მილიონ ლარს შეადგენს და ბოლო ერთ წელიწადში სადაზღვევო კომპანიებმა დამატებით 451 მილიონი ლარის მოზიდვა შეძლეს. ზრდა ტრიულ წილში 12,3%-ია, თანხაში გამოხატული ეს 48 მილიონი ლარია. 2017 წელს 11 სადაზღვევო კომპანიის წმინდა მოგებამ 29 მილიონი ლარი შეადგინა, 17-დან 6 უпростоრად იყო ზარალზე, ჯამური მოცულობით 9,300,000 ლარი. მოკლედ სექტორის წმინდა მოგების 83%-მდე მოდის ალდაგზე, ალბათ იმიტომ რომ ალდაგი მაღალხარჯიან ჯანმრთელობის დაზღვის სეგმენტზე არც ოპერირებს. ცალკეული მონაცემები რეიტინგის ლიდერების შესახებ კი მოდი Forbes მივანდოთ.
და Forbes-ის სპეციალური ვიდეო სადაზღვევო ინდუსტრიასთან დაკავშირებით. მოდი ხარ რაც შეეხება სხვა ამბებსაც, საქსტატმა გუშინ განახლებული მონაცემები გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც აღმოჩნდა, რომ 7.5%-იანი ეკონომიკური ზრდით განებიურებულებს, გადანებიურებულებს თუ გადაფსიხებულებს შედარებით მხოლოდ 4%-იანი ზრდა გქონდა. 2018 წლის მეორე კვარტლის საშუალო რეალური ზრდა 6%-ით, ხოლო 2018 წლის პირველი 6 თვის საშუალო რეალური ზრდა 5.7%-ით განისაზღვრა. წინასწარი შეფასებით 2018 წლის ივნისში, წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით მნიშვნელოვანი ზრდა შეინიშნებოდა ტრანსპორტის, სასტუმროების, რესტორნების, საფინანსო საქმიანობისა და ვაჭრობის დარგებში. ფინანსთა მინისტრის მოადგილის განმარტებით 2018 წლის ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი გასული წლის მაჩვენებლებთან შედარებით, რომელიც 5.5% იყო, მაინც მაღალია ამ მნიშვნელოვნათაც. ნიკოლოზ გაგუა ამბობს, რომ პოზიტიური დინამიკაა და ამაში ერთ-ერთი მთავარი კონტრიბუტორი ექსპორტია. მეორე კვლავ ფინანსთა მინისტრის მოადგილის განმარტებით, რაც ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელზე მოქმედებს, აქაც პოზიტიურად ეს არის ტურიზმი. აი რაც შეეხება GDP-ზე, ქართულ მშპ-ზე ზრდაზე უარყოფით გავლენას, ნიკოლოზ გაგუა ბრძანებს, რომ ამჯერად ეს მშენებლობის სექტორის შენელება გახდა. 2018 წლის ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი არის მნიშვნელოვნად მაღალი გასული წლის მაჩვენებელთან შედარებით, რომელიც 5.5% იყო. კონტრიბუტორი ეკონომიკურ ზრდაში ეს არის ტურიზმის სექტორი, რომელიც მოგეხსენება ძალიან კარგი და დადებითი ტემპებით ვითარდება. მშენებლობის სექტორის შენელება პრინციპში შესაბამება ჩვენ მოლოდინს, რომელიც გამომდინარეობს იმ ახალი რეგულაციების დაწესებიდან, რომელიც ესე თქვა წლის დასაწყისიდან მოხდა. ხო, ოღონდ რეგულაციების გარდა ჩვენ გვაქვს კონკრეტული პრობლემები, რომელიც ნებართვების გაცემასთან დაკავშირებით, ბიუროკრატიასთან და გადაწყვეტილებების მიღებასთან არის დაკავშირებული. ამაზე მოგვიანებით, მანამდე კი გაცემული სამშენებლო ნებართვების რაოდენობა შემცირდა. ოფიციალური დეკლარირებული მონაცემებით საქართველოში 2018 წლის იანვარ-ივნისში სულ 4941 ნებართვაა გაცემული, რაც წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 1.4%-ით ნაკლებია. უფრო ცვლად ამ თემაზე საუბარს თათია ჩაფიჩაძე გააგრძელებს, მან დაასწრო ეს გამოჩენა ანალაპიაშვილს. მე მივესალმები თათიას. თათია გილოცავ, შენთვის მე მგონი სეზონი დასვენების დაწყებულია, მშვენივრად გამოიყურები, გისმენ ყურადღებით. დილა მშვიდობისა, გიორგი. გასულ წელთან შედარებით ნამდვილად სამშენებლო ნებართვების რაოდენობა 1.4%-ით შემცირდა, ხოლო რაც შეეხება შენობა ნაგებობების მშენებლობისთვის გამოყოფილ ფართებს, ის 296,000 კვადრატულ მეტრზე მეტია, რაც წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 4.8%-ით მეტია. გაცემული ნებართვები 72.4% მოდის ქვეყნის 3 რეგიონზე. ახალი ალბათ არ იქნება თუ კი გეტყვით, რომ 72.4%-დან 46.8% თბილისზე, 14.3% აჭარაზე, ხოლო 11.3% ქვემო ქართლის რეგიონებზე ნაწილდება. თათია, აი ყველაზე დიდი წილით მაინც რა ტიპის სამშენებლო ობიექტებია წარმოდგენილი? ეს კითხვა მაწუხებდა სულ.
აღსანიშნავია, რომ 2018 წლის იანვარ-ივნისში ნებართვები გაიცა მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსების, სასტუმროების, სავაჭრო ობიექტების, სამრეწველო საწარმოების, სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების ობიექტებისა და სხვა შენობა-ნაგებობების მშენებლობაზე. გაცემულ ნებართვებში კი შედარებით დიდი წილით მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსებია წარმოდგენილი. ასევე გეტყვით, რომ 3 რეგიონზე მოდის დამთავრებული მშენებლობების ნახევარზე მეტი, კერძოდ 29.3% თბილისზე, 16.3% კახეთის რეგიონზე, ხოლო 11% ქვემო ქართლის რეგიონებზე. რომ შევაჯამოთ, გეტყვით, რომ 2018 წლის იანვარ-ივნისში ექსპლუატაციაში მიღებულია 929,000 კვადრატული ფართობის 1063 ობიექტი, ხოლო რაც შეეხება 2017 წლის შესაბამის პერიოდს, გასული წლის 6 თვეში ექსპლუატაციაში შევიდა 1090,000 კვადრატული მეტრი ფართობის 1334 ობიექტი. მადლობა თათიას, მადლობა სურსათის უნებლობის ეროვნულ სამსახურს, მადლობა ანაკლიას, რომ ესე გულხურვალეთ იზრუნეს ჩვენი წამყვანების და რეპორტიორების ბექა ბაციკაძის და თათია ჩაფიჩაძის შეფერილობაზე. ჩვენ თათია ჩაფიჩაძეს არ ვიმშვიდობებით, საქმიანი დილის ეთერში მას სტუმართან ერთად ოდნავ მოგვიანებით თხილის წლევანდელი მოსავლიანობის ძალიან საინტერესო თემით შემოგვიერთდება. თათია ალექსანდრე მოწერელიას, თხილის გადამამუშავებელთა და ექსპორტიორთა გამგეობის თავმჯდომარის უმასპინძლებს. თუმცა ალექსანდრე მოწერელია არ იქნება ჩვენი საქმიანი დილის ერთადერთი სტუმარი. ამაში რომ დავწმუნდეთ, უნდა ვნახოთ საქმიანი დილის ანონსი. 31 ივლისს დილას საქმიანად იწყებენ ნინი ლონგურაშვილი და ნინი სანადირაძე, გოგა მელიქიძე, ნინია მაჭარაშვილი, ირინე ჯავახაძეს და რატე ამაღლობელს მასპინძლობს. თათია ჩაფიჩაძის სტუმარი ალექსანდრე მოწერელია იქნება. გადაცემის ბოლოს გვიერთდებიან მაია სიდემონიძე და ნატალია ბახტაძე ენგლენდერი. დილა საქმიანია TV პირველზე. ანა ლაპიაშვილიც უნდა შემოგვიერთდეს, რომელიც ვიდრე ბიზნეს სიახლეებს გაგვაცნობს, როგორც ვიცი, მორიგი რეიტინგით არის წარმოდგენილი საქმიანი დილის პროლოგის ნაწილში. ანა დილამშვიდობის. მშვიდობის გიორგი, სწორია, ერთგვარი რეიტინგი გვაქვს, რომელიც ამჯერად საქართველოს პოზიციებს ეხება და ეს გაეროს ელექტრონული მართულობის ინდექსია, რომელიც ჩვენს პოზიციას მე-60 ადგილზე განსაზღვრავს. ეს პოზიცია 193 ქვეყანას შორის 69 მიასედი ქულით დავემსახურეთ. 2 წლის წინ კი 61 მიასედი ქულა გქონდა და 61 ადგილზე ვიყავით. შესაბამისად, 2018 წელს საქართველოს სარეიტინგო ქულა სულ რაღაც 8 მიასედით გაიუმჯობესა, რეიტინგის პოზიცია კი მხოლოდ 1 ადგილით. სხვათა შორის ელექტრონული ჩართულობის მხრივ ქვეყანამ შეფასება 6 მიასედით გაუმჯობესებასთან ერთად გაიუარესა 11 პოზიციით. კერძოდ 2016 წელს თუ საქართველოს ჰქონდა 56 მიასედი ქულა და 76 ადგილზე იყო, წლევანდელი მონაცემებით გვაქვს 62 მიასედი ქულა, ხოლო გლობალურ რეიტინგში ქვეყნის პოზიცია 76-დან 97-ზეა ჩამოქვეითებული. ITF-ის მონაცემებით სხვა ქვეყნების მიერ ამ მიმართულებით საქართველოსთან შედარებით უფრო სწრაფი განვითარების ტემპებია და შესაბამისად ეს გაუარესება პოზიციების ამითად შეგვიძლია ახსნათ. ასეა, ელექტრონული მართლობის მხრივ ანა ლიდერობენ დანია, რომელსაც 0.9 აქვს 1 ქულიდან, რაც უმაღლეს ქულას ნიშნავს. შემდგომ მოდის უკვე ავსტრალია, კორეა, დიდი ბრიტანეთი. გენახავთ ჩვენს შენივრად გაკეთებულ გრაფიკაზე. შვედეთი, ფინეთი, სინგაპური, ახალი ზელანდია, საფრანგეთი, იაპონია. მე შეგახსენებთ, ეს არის გაეროს ელექტრონული მართლობის ინდექსი და ტოპ 10 ქვეყანა, რომელიც წარმოდგენილია ამ რეიტინგში როგორც ლიდერი. ელექტრონული ჩართულობის ინდექსის პირველი ათეული კი შეგვიძლია პრინციპში ასეთი ფორმითაც ჩამოვთვალოთ. ეს არის კორეის რესპუბლიკა, დანია, ფინეთი, ნიდერლანდები, იაპონია, ახალი ზელანდია, ავსტრალია, ესპანეთი, დიდი ბრიტანეთი და შეერთებული შტატები. დასამალი არ არის და ვერაფრით დავმალავთ, რომ საქართველოს შედეგები მნიშვნელოვნად ჩამორჩება ევროპის ქვეყნების საშუალო ქულას, რაც ელექტრონული მართლობის ინდექსის შემთხვევაში არის 77 მიასედი, ხოლო ელექტრონული ჩართულობის ინდექსისათვის კი 91 მიასედს უდრის. პოსტსაბჭოთა 15 ქვეყანას შორის კი ელექტრონული მართლობის მხრივ საქართველო არის მე-7 ადგილზე, ხოლო ელექტრონული ჩართულობის მხრივ მე-12 ადგილზე. შედარებისთვის თუ 2014 წელს ავიღებთ, მაგალითად ორივე რეიტინგში ვიყავით მე-7 პოზიციაზე და ეხლა შედარებით ჩამოქვეითებული გვართ პრინციპში ერთ ნაწილში. გასაგებია.
ან ამ კვლევაში რეკომენდაციებიც დარწმუნებული ვარ, რომ იქნება ნახსენები, ამითი არა ვარ განავიურებული ყველა კვლევაში, მაგრამ რა გზებია ნაჩვენები საიმისოდ, რომ საქართველოს ელექტრონულ მმართველობაში გაიუნჯობესოს პოზიციები. კი, რა თქმა უნდა, თავად კვლევის მიზანი არის შეფასება ელექტრონული მმართველობის განვითარების გლობალური ტენდენციებისა და არსებული გამოწვევებისა. ელექტრონული მმართველობის განვითარების ინდექსის შემუშავებისას ქვეყნები სამი მიმართულებით არიან შეფასებული და ადვილი მისახვედრია, რომ სწორედ ამ კრიტერიუმებს უნდა ვაკმაყოფილებდეთ უკეთ, ვიდრე ახლა და შესაბამისად პოზიციებიც უკეთესი გვექნება. აი მათ რაც შეეხება, ისინი ასე გამოიყურება, ეს არის ონლაინ სერვისები, ფასდება ქვეყანაში არსებული სხვადასხვა სამთავრობო გვერდები, განსაკუთრებული ყურადღება ექცევა ასევე ეროვნული პორტალების, ელექტრონული სერვისებისა და ჩართულობის ელექტრონული პლატფორმების არსებობას, სატელეკომუნიკაციო ინფრასტრუქტურის განვითარება კიდევ ერთი კომპონენტია და თავის მხრივ ის შემდეგვე კომპონენტებს მოიცავს, ეს არის ინტერნეტ მომხმარებელთა რაოდენობა, აქ ფაქტია რომ არ ვართ ლიდერები, მობილური ტელეფონების მომხმარებელთა რიცხვი, უსადენო ფართოზოლოვანი ინტერნეტის მომხმარებელთა რიცხვი და ასე შემდეგ. ყველაზე დაბალი შედეგი კი ამ კომპონენტში აქვს და მნიშვნელოვნად ჩამოვრჩებით ევროპის საშუალო მაჩვენებელს, ეს არის ადამიანური კაპიტალი. რა პოტენციალი აქვს მოსახლეობას იმისთვის, რომ მაქსიმალურად ეფექტიანად გამოიყენონ ახალი ტექნოლოგიები? აი ამაში ნამდვილად პრობლემა გვაქვს. ელექტრონული ჩართულობის ინდექსი თავის მხრივ ასახავს ხელისუფლების მზაობას ახალი ტექნოლოგიების დახმარებით ხელი შეუწყონ მმართველობის პროცესში თავად მოქალაქეთა ჩართულობას და ამ კომპონენტის შეფასებისას ექსპერტები სამ გარემოებას ითვალისწინებენ. ეს არის ელექტრონული ინფორმაცია, მოქალაქეებისათვის რამდენად ხელმისაწვდომია საჯარო ინფორმაცია ყოველგვარი წინაპირობების გარეშე და ასე შემდეგ. ასევე ელექტრონული კონსულტაცია, რამდენად აქვთ მოქალაქეებს შესაძლებლობა რომ ჩაერთონ საჯარო პოლიტიკის შემუშავების პროცესში და ელექტრონული გადაწყვეტილების მიღება, რამდენად უწყობს თავად ხელისუფლება მოქალაქეებს ხელს იმაში, რომ ისინი გადაწყვეტილების მიღების პროცესის თანამონაწილეები გახდნენ და რა დონეზე არის განვითარებული ამ ტიპის ონლაინ სერვისები. აი ამ ნაწილში რომ გამოწვევების წინაშე ვართ, ესეც მე მგონი დიდი განხილვის თემა არ უნდა იყოს. უნდა იყოს, ხადია. გასაგებია და ფაქტია ეს მიმართულებები და ინდექსები შესაბამისად ქულების გარეშეც რომ მისახედი გვაქვს და ეს არ არის ერთადერთი გამონაკლისი რეიტინგებისა. კარგი, მადლობა ანა, დროებით გადავიდეთ მოდი ახლა უკვე ბიზნესის და ეკონომიკის სიახლეებზე. მაშასე 2018 წლის პირველ ნახევარში პრივატიზაციიდან ბიუჯეტში 107 მილიონი ლარი შევიდა. ახლად რეგისტრირებულ საწარმოთა რაოდენობა მცირდება, აი დღეგეს გადამხდელთა საწარმოთა ბრუნვა კი სხვა შორის მზარდია. თურქმენეთს და რუმინეთს ახალი სატრანზიტო დერეფნის შექმნა სურს, რომელიც კასპიის ზღვას და შავი ზღვის დაკავშირებას გულისხმობს. აი მე რა ვქნა მე ამის შემთხვევაში. მე მგონი ყველაფერი საუკეთესო გამოსავალი ამ ყველაფერშია, რომ დავუთმოთ ანა ლაპიაშვილს ასპარეზი. მოდი ის მშვიდად გადმოგცემთ იმ სიახლეებს, რომელიც დღეს დილისთვის მოგროვდა ბიზნესის და ეკონომიკის სიახლეების კუთხით, ძირითადად ცხადია ბიზნეს მედია საქართველოს, ანუ bm.g's გვერდით. პატივია გიორგი და სულ რამდენიმე წამში უკვე ბიზნეს სიახლეებით ვიქნებით საქმიანი დილის ეთერში. წლის პირველ ნახევარში პრივატიზაციიდან ბიუჯეტში 107 მილიონი ლარი შევიდა. აქედან სახელმწიფო ბიუჯეტის შემოსავალმა 63 მილიონი ლარი შეადგინა, ხოლო ადგილობრივი ბიუჯეტების შემოსავალმა 44 მილიონი. სახელმწიფო ბიუჯეტში პრივატიზაციიდან შემოსავალი ძირითადად შენობების და ნაგებობების გაყიდვიდან შევიდა, ხოლო ადგილობრივ ბიუჯეტში მიწის გაყიდვიდან. სახელმწიფო ბიუჯეტში პრივატიზაციიდან მისაღები თანხების გეგმა 229%-ით არის შესრულებული, 2017 წლის პირველ ნახევართან შედარებით კი შემოსავალი 25 მილიონი ლარით არის გაზრდილი ნაერთ ბიუჯეტში თუ დავითვლით. ახლად რეგისტრირებულ საწარმოთა რაოდენობა მცირდება. ივნისში 3971 ახალი საწარმო დარეგისტრირდა, რაც საქსტატის მონაცემებით წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით 11.2%-ით ნაკლებია. ეკონომიკური ზრდის წინასწარი შეფასებისას გამოყენებული დღეს გადამხდელ საწარმოთა ბრუნვა კი შეადგენს 5.932.000, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდზე 10.7%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. ამავე პერიოდში სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯები
შემოსავლებს აღემატებოდა და შესაბამისად საბიუჯეტო შემოსავლებმა 810 მილიონს გადააჭარბა, ხოლო ხარჯებმა 816,6 მილიონი ლარი შეადგინა. საქართველოში არსებული ავტოპარკის თითქმის ნახევარს 20 წელზე ზემოთ ავტომობილები შეადგენენ. კომპანია SGS-ის მონაცემებით ავტოპარკი სულ არის 899,600 მანქანისაგან შემდგარი. აქედან 3 წლამდე ავტომობილების რაოდენობა არის მხოლოდ 1,3%, 4-დან 6 წლამდე ავტომობილების რაოდენობა და წილი 2,3%-ია, 7-დან 10 წლამდე 5,4%, 11-დან 20 წლამდე კი 45%. აი 20 წელზე ზემოთ ავტომობილების ოდენობა საერთო ჯამიდან 46%-ს უტოლდება. ამავე დროს SpaceX ქსელში ჩართული დამტენების რაოდენობა 53-ს მიაღწია და როგორც კომპანია აღნიშნავს, 53 ტონაზე მეტი CO2 არ გავრცელდება ამ ატმოსფეროში. წლის პირველ ნახევარში კი დამტენების მეშვეობით მოხმარებულმა ელექტროენერგიამ 71,159 კილოვატი შეადგინა, ხოლო დამტენების რაოდენობამ კი 9,619. ამ წლის 30 ივნისის საბოლოო მონაცემებით საქართველოში 1069 ელექტრომანქანა ფიქსირდება, მაშინ როდესაც 2017-ში მათი ოდენობა იყო 834. ავტომობილების ძირითადი წილი კი თბილისშია თავმოყრილი. თურქმენეთს და რუმინეთს ახალი სატრანსპორტო სატრანზიტო დერეფნის შექმნა სურთ, რომელიც კასპიის შავი ზღვის დაკავშირებას გულისხმობს. თურქმენეთის სახელმწიფო კონცერნის თურქმენგაზის ცნობით ამ თემაზე უახლოეს პერიოდში 4 მხრივი მოლაპარაკებები დაიწყება აზერბაიჯანისა და საქართველოს მონაწილეობით. რუმინეთს ამ ჯაჭვში კონსტანცას პორტის როლის მაქსიმალური გააქტიურება სურს, მათ შორის ცენტრალური აზიის ქვეყნებიდან ევროკავშირში ტვირთების მიწოდების მხრივაც. მხარეები ამ კორიდორში ოპტიმალური მარშრუტის შემუშავებას გეგმავენ, სადაც დიდი როლი კონსტანცასა და თურქმენბაშის პორტებს ექნება. თავის მხრივ, თურქმენეთი დაინტერესებულია კონსტანცას პორტში ტვირთის, მათ შორის თხევადი გაზის მიწოდებითაც. მარშრუტში კი კასპიის ზღვის გავლით მოიაზრება ტვირთის ბაქოში ჩატანა, შემდეგ უკვე საქართველოს რკინიგზის მეშვეობით მათი ფოთის პორტის ან ბათუმის პორტში მიტანა და საბოლოოდ შავი ზღვის გავლით კონსტანცაში ჩატანა. ზუგდიდი ანეკლიის დამაკავშირებელი საავტომობილო გზის რეაბილიტაციაზე კი საგზაო დეპარტამენტმა ტენდერი კიდევ ერთხელ გამოაცხადა. გზის 10 კილომეტრიანი მონაკვეთის აღდგენისათვის უწყებას 10,9 მილიონი ლარი აქვს გათვალისწინებული. დაინტერესებული კომპანიებისათვის წინადადებების წარდგენის ვადა არის 20 აგვისტომდე. ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ამ ლოტზე ტენდერი ჯერ კიდევ მაისში იყო გამოცხადებული, რომელშიც მონაწილეობა მიიღო 2 კომპანიამ, ინდიკომ და არქეოპოლისმა. თუმცა სატენდერო კომპანიამ პირველის დისკვალიფიკაცია მოახდინა, მეორე კომპანიამ კი საბუთებში ხარჯთახრეცხვის დაზუსტება და კორექტირება ვერ შეძლო, რაც საბოლოოდ ტენდერის შეწყვეტის მიზეზი გახდა. და კიდევ ერთი ამბავი, რომელიც ამჯერად სადგურის მოედანს უკავშირდება და დაგეგმილი არის მისი სრული კაპიტალური რემონტი. სამუშაოების ხარჯთახრეცხვის და საპროექტო დოკუმენტაციის მოსამზადებლად თბილისის სატრანსპორტო კომპანიამ ტენდერი გამოაცხადა, რისთვისაც ამ შემთხვევაში 270,000 ლარია მხოლოდ გათვალისწინებული. გამარჯვებულმა კომპანიამ სადგურის სამივე მიმართულებისათვის უნდა მოამზადოს შესაბამისი ხარჯთახრეცვა, რაც შეეხება სარემონტო სამუშაოებს, სადგურისა და ყველა ამოსასვლელის სრული რეაბილიტაცია უნდა მოხდეს, ასევე შეიცვალოს შეკიდული ჭერები და დამხმარე ოთახების რემონტი ჩატარდეს. უნდა მოხდეს დაზიანებული ფილების გამოცვლა, ფასადების უწვი მასალებით მოპირკეთება და სხვა სამუშაოები. საპროექტო დოკუმენტაცია კი გამარჯვებულმა კომპანიამ ხელშეკრულების გაფორმებიდან 4 თვეში უნდა მიეწოდოს დამკვეთს. ბაკურიანის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმა კურორტზე ზამთრის ტურისტული სეზონის აქტიურ პერიოდში სატრანსპორტო გადაადგილების კუთხით არსებულ პრობლემებს და მათი გადაჭრის გზებზე არის ძირითადად ორიენტირებული. თავად ამ დოკუმენტის მიხედვით ძირითად პრობლემას კერძო ტრანსპორტის დიდი ოდენობით კონცენტრაცია სეზონის შუაში, იანვრის შუა რიცხვებში და დღესასწაულებზე წარმოადგენს. მიწათსარგებლობის გენერალური გეგმა კი თავის მხრივ ითვალისწინებს კერძო ტრანსპორტით კურორტის სტუმრობას, როგორც გრძელვადიანი, ისე მოკლევადიანი სტუმრობისათვის
ინვესტორებისთვის, თუმცა ზღუდავს მათ გადაადგილებას იმ ვადებში, რაც დავასახელეთ. კერძო ტრანსპორტისაგან განსხვავებით, ამ გეგმაში აღნიშნულია ისიც, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი, კერძოდ კი მცირე ზომის ავტობუსი დაახლოებით 3-ჯერ ნაკლებად ტვირთავს სატრანსპორტო ქსელს. ამასთან გეგმაში წერია, რომ იმის გათვალისწინებით, რომ ბაკურიანის განაშენიანების ტემპი მაღალია და ტურისტული ინფრასტრუქტურის ზრდა დაახლოებით არის 55,000 საწოლზე გათვლილი, დღეს კი მხოლოდ 20,000 ერთეულია, უნდა ვივარაუდოთ, რომ სატრანსპორტო ქსელის მნიშვნელოვანი რეორგანიზაციაა საჭირო. პარლამენტის ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარის ინფორმაციით, ვიზა ლიბერალიზაციის ამოქმედებიდან უვიზო მიმოსვლით საქართველოს დაახლოებით 255,500 მოქალაქე მისარგებლა. მისი თქმით, გაცილებით მეტია ვიზიტების რაოდენობა, საუბარია დაახლოებით 360,000-მდე ვიზიტზე, რაც შეეხება დამრღვევებს, როგორც დეპუტატი აცხადებს, დაახლოებით 1,9%-მდეა საქართველოს იმ მოქალაქეთა რაოდენობა, ვინც საზღვრიდან უკან მოაბრუნეს. ჩინური ინვესტიციით დაფუძნებული ახალი ავიაკომპანია Pirveli Airlines-ი კი ავიაპარკის გაფართოების გეგმასთან დაკავშირებით აღწევს ინფორმაციას. გეგმაზე კომპანიის ფინანსურმა დირექტორმა ისაუბრა. აფიციალური აღნიშნავს, რომ ავიაკომპანიის საკუთრებაშია 2 Boeing 737 ტიპის თვითმფრინავი, რომლის შესაძენადაც 50 მილიონი დოლარის ინვესტიცია განხორციელდა და 2019 წელს კიდევ 2 ბორტის დამატებას გეგმავენ. ამ დროისთვის ავიაკომპანია 3 რეგულარულ რეისს ახორციელებს თბილისი ხარკოვის მიმართულებით, ბათუმი ხარკოვის მიმართულებით და თბილისი თელ-ავივის მიმართულებით. ასევე იწყებს ფრენებს ევროპის მიმართულებითაც, რისთვისაც შესაბამისი ლიცენზია უკვე მიღებული აქვს. წელს 5 ევროპული მიმართულების დამატება აქვს დაგეგმილი და ჯამში Pirveli Airlines-ი 10 მიმართულებით განახორციელებს ფრენებს. 31 ოქტომბრიდან 7 ნოემბრის ჩათვლით ამერიკის შეერთებულ შტატებში, ლოს-ანჯელესში American Film Market-ი არის დაგეგმილი, რომელზეც ქართული კომპანიები იქნებიან წარმოდგენილები, აწარმოეს საქართველოში მხარდაჭერით. სააგენტოს შემოქმედებითი ინდუსტრიების განვითარების მენეჯერის ინფორმაციით, სექტემბერში იმ ქართულ კომპანიებთან დასრულდება ხელშეკრულებების გაფორმება, რომლებიც ლოს-ანჯელესში სწორედ American Film Market-ზე იქნებიან მონაწილეობის მიღებნი. American Film Market-ზე ქვეყნები ჰოლივუდს თავიანთ პოტენციალს აცნობენ და საქართველოსთან წარმოდგენილი იქნება ის ლოკაციები, ანუ გადასაღები მოედნები, რომელიც საგადასახადო შეღავათების სისტემას ექვემდებარება, განმარტავს თათია ბიძინაშვილი და მისივე ინფორმაციით ჰოლივუდის ლოკაციის მენეჯერებთან და პროდიუსერებთან მათი დაინტერესებისათვის მუშაობა გრძელდება. აი ასეთი ამბები გვაქვს ბიზნეს სიახლეების პირველ ნაწილში, ახლა დრო არის რომ სავალუტო მიმოხილვას გავესწროთ. დოლარი გაუფასურდა 2 ლარსა და 54 თეთრზეა, ევროს ბაზი 2 ლარი და 85 თეთრია, ლირა 59 თეთრამდე გაიაფთა. ფუნტი შესაძენად 3 ლარი და 20 თეთრი დაგჭირდებათ. წლის პირველ ნახევარში ქართველებმა საზღვარგარეთ 791 მილიონი ლარი დახარჯეს. ეს წინა წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელს 37% დაღემატება, აღნიშნულ თანხაში შედის როგორც ბანკომატებით განხორციელებული ოპერაციები, ასევე პოსტტერმინალებით და ინტერნეტით განხორციელებული ოპერაციები. წლის განმავლობაში ყველაზე მეტი თანხა ქართველმა ვიზიტორებმა უცხოეთში მაისში დახარჯეს 156 მილიონი ლარი და ეს თანხა მართლა რეკორდულია. როგორც 2018 წლისთვის, ასევე მე მგონი რაც გადავხედეთ ეროვნული ბანკის ბოლო 10 წლის მონაცემებისთვის, ასევე იზრდება ინტერნეტით განხორციელებული ოპერაციების მოცულობაც და მან წლის პირველ ნახევარში მილიარდ ლარს გადააჭარბა, 1,100 მილიონია. რეკორდულ მაჩვენებელს კი მან ივნისში მიაღწია, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე მის გარეთ ინტერნეტით განხორციელებულმა ოპერაციებმა ამ პერიოდში 228 მილიონი ლარი შეადგინა. გასულ კვირას კი ქართული კომპანიების კორპორატიული ევროობლიგაციების ნაწილის ფასიც გაიზარდა, ნაწილი შემცირდა, ხანისია. გალპენტაგარტი აგერ გვაწვდის ინფორმაციას, რომ საქართველოს ბანკის ჯგუფის ევროობლიგაცია 6%-იანი შემოსავლიანობით დაიხურა, ეს 0.3%-იანი ზრდა არის.
წინა კვირასთან შედარებით. ლარში დენომინირებული ევროობლიგაცია, ასევე საქართველოს ბანკის დაიხურა ფასით 100.5, ეს უცვლელია. წინა კვირასთან მიმართებაში, აქაც შემოსავლიანობა 10.7%-ია. საქართველოს კაპიტალის ევროობლიგაციები დაიხურა 94.4, პრინციპში იგივეა, 0.1% არის კლება. წინა კვირასთან შედარებით 7.4%-იანი შემოსავლიანობით. ნავთობისა და გაზის კორპორაციის ევროობლიგაციები დაიხურა ფასით 101.7, უნიშნელო 0.2%-იანი კლება წინა კვირასთან შედარებით, სტაბილური 6%-იანი შემოსავლიანობით. საქართველოს რკინიგზის ევროობლიგაცია ივაჭრება 6.4% და აქ შემოსავლიანობა არის 5.9% და მატება არის 0.4% წინა კვირასთან შედარებით. ამინდის პროგნოზი და ანა ლაპიაშვილი, მეგობრებო, ვინ თუ არა კვლავ ანა, მოგამიბრაზდებით, მეც წავიყვან მალე ამინდის პროგნოზი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. 31 ივლისის შესაბამისი ამინდი არის დღეს საქართველოში საკმაოდ ცხელი და როგორც გარემოს ეროვნული სააგენტო ამბობს, საქართველოში ეს ამინდი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი შედარებით გრილი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, მოსალოდნელი უმეტესად უნალექოთ ჩაივლის დღე და ცვალებადი მიმართულების ქარი იქროლებს. სოხუმში იქნება 33 გრადუსი, ბათუმში 32, ქობულეთში 31 და ფოთში დღის განმავლობაში 34 გრადუსი დაფიქსირდება. ქუთაისში 35 გრადუსს ელოდებიან, ზუგდიდში 33 და ოზურგეთში მაქსიმალური ტემპერატურა 34 გრადუსი იქნება. ონში 33 გრადუსია მოსალოდნელი, გორში 36, ცხინვალში 35, მარნეულში 38 და რუსთავშიც 38 გრადუსი. ახალციხეში 35 გრადუსი იქნება, ბორჯომში 36, ბაკურიანში 27 და ახალქალაქშიც 27 გრადუსი. სტეფანწმინდაში 26 გრადუსია ნავარაუდევი, თელავში 27 გრადუსი აღწევს ტემპერატურა. დედაქალაქს რაც შეეხება, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, უმეტესად უნალექოთ ჩაივლის დღე, ცვალებადი მიმართულების ქარსაც ველოდებით, მაგრამ დიდად სიგრილის იმედი ნუ გექნება, 38 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა დღის განმავლობაში. სიგრილის მონატრებულებს გირჩევთ რომ დარჩეთ ტელეპირველზე და უყუროთ საქმიანი დილას. ძალიან საინტერესო გადაცემა გველის 31 ივლისსაც. მოდი კიდევ ერთხელ დავწმუნდეთ ამ ყველაფერში და შემდგომ უკვე რეკლამა ტელეპირველზე. 31 ივლისს დილას საქმიანად იწყებენ ნინი ლონგურაშვილი და ნინი სანადირაძე, გოგა მელიქიძე, ნინია მაჭარაშვილი, ირინე ჯავახაძეს და რატე ამაღლობელს მასპინძლობს. თათია ჩაფიჩაძის სტუმარი ალექსანდრე მოწერელია იქნება. გადაცემის ბოლოს გვერდებიან მაია სიდემონიძე და ნატალია ბახტაძე ენგლენდერი. დილა საქმიანია ტელეპირველზე. საქმიანი დილის ეთერში მუზეუმებზე საუბრის დრო მოვიდა. ნინი ლონგურაშვილის სტუმართან ერთად სწორედ მუზეუმების გაერთიანების ორწლიან მუშაობაში აჯამებს. ნინი, დილამშვიდობის და მივესალმები ჩვენ სტუმარს. დილამშვიდობის ანა, მივესალმები ჩვენ მაყურებელს. ჩვენთან ერთად ნინი სანადირაძე, თბილისის მუნიციპალური მუზეუმების გაერთიანების გენერალური დირექტორი იმყოფება და სწორედ ნინისგან გავიგებთ იმ მუზეუმების ჩამონათვალს და ორწლიანი მუშაობის შედეგებს, რომელიც გაერთიანებამ ამ დროის განმავლობაში შეძლო და დილამშვიდობის. ნინი, მადლობა რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად. იქამდე სანამ სეზონს დავუხუროთ, შევაჯამოთ მოკლედ აი ამ გაერთიანების ორწლიანი მუშაობა. სულ ახლახანს თბილისის გაერთიანების მუზეუმს 2 წელი შეუსრულდა და როგორც აღნიშნე, რა თქმა უნდა, მოსაყოლის შესაბამისად ბევრიც გაქვთ და ორი სიტყვით რო გითხრათ, როგორი არის გაერთიანების მიზნები და სტრატეგია?
დიდი მადლობა მოწვევისთვის. თბილისის მუნიციპალური მუზეუმების გაერთიანება ნამდვილად 2 წლის გახდა. ეს 2 წელი იყო ერთის ფრეშთ ამბეჭდავი, იყო მნიშვნელოვანი და იყო რა თქმა უნდა რთულიც, როგორც ყველა ახალდაბადებულ ორგანიზაციას და ინსტიტუციას შეესაბამება. თუმცა ამ დროის განმავლობაში საკმაოდ მნიშვნელოვანი მუზეუმების სარეაბილიტაციო სამუშაოები დაასრულეთ. კი, ძალიან ვეცადეთ, დაწყებული გვაქვს მიმდინარე პროექტებიც, რომელიც ფართო აუდიტორიისთვის სექტორიდან იქნება ცნობილი. მნიშვნელოვანია ის განსაკუთრებული ამბავი, რომელიც არის ილია ჭავჭავაძის ლიტერატურულ-მემორიალური მუზეუმის რეაბილიტაცია, რომელიც უკვე მეორე წელია მიმდინარეობს. პირველი წელი ეს იყო კვლევითი პროექტი, მეორე წელი ეს არის მთლიანად სარემონტო, სარეაბილიტაციო, საკონსერვაციო სამუშაოები და ვფიქრობ, შემდეგ წელს უკვე ჩვენ გვექნება დასრულებული მუზეუმი. რაც შეეხება დასრულებულ პროექტებს, ეს არის ნიკოლოზ ბარათაშვილის მემორიალური მუზეუმი, რომელიც სრულად დასრულებულია. ვახტანგ ჭაბუკიანის მემორიალური მუზეუმი და რამდენიმე მუზეუმის უკვე კვლევითი პროექტია დაწყებული, რომელიც ასევე ძალიან მალე წლის ბოლომდე დაიწყება და 2019 წელს დასრულდება. სირთულეებს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, იყო სხვადასხვა ტიპის მუზეუმის გაერთიანება ერთ ორგანიზაციაში. იყო ისეთი ტიპის სირთულეები, როგორიც არის ადამიანური რესურსები, რაც მთავარია, ყველაზე მნიშვნელოვანი და სასიამოვნო სირთულეები ეს იყო კოლექციებთან და ფონდებთან დაკავშირებული, სადაც ხდებოდა სხვადასხვა უკვე შენახული და შეიძლება ითქვას მივიწყებული კულტურის რესურსების მოძიება და განახლება. ჩვენ გვაქვს რამდენიმე ძალიან საინტერესო სიახლე, როგორც არის კოტე და სოსო წერეთლის მუზეუმი და კოტე წერეთლის სამეცნიერო ცენტრის დაარსება. 15-17 ოქტომბერს იქნება მეორე საერთაშორისო კონფერენცია უკვე კოტე წერეთლის აღმოსავლეთ მცოდნეობის მიმართულებით და გვაყავს დაახლოებით 12 საერთაშორისო სტუმარი. ეს ნიშნავს, რომ 12 მნიშვნელოვანი ინსტიტუცია ხდება კოტე წერეთლის სამეცნიერო ცენტრის პარტნიორი და ძალიან ბევრი და მნიშვნელოვანი სიახლე, რომელიც სექტემბრისთვის იქნება ცნობილი. სანამ სამომავლო გეგმებზე გადავალთ, იქამდე მიმდინარე პროცესზეც რომ მოგვიყვეთ. ამ ეტაპზე რა კეთდება გაერთიანების მიერ? გაერთიანების სტრატეგიის და მისიის შესაბამისად ჩვენ გვაქვს 3 ძირითადი მიმართულება აღებული, რომელიც 21 საუკუნის მუზეუმებს შეეფერება. ეს არის კულტურული მემკვიდრეობის შენახვა, გავრცელება და მისი საგანმანათლებლო რესურსად გამოყენება. ჩვენთან გარდა სამუზეუმო აქტივობებისა, როგორც არის დამთვალიერებლისთვის სამუზეუმო სერვისების შესთავაზება, ძალიან მნიშვნელოვანია საგანმანათლებლო მიმართულების საფუძვლის ჩაყრა. უკვე სექტემბრიდან თბილისის მუზეუმების გაერთიანება 20 ახალი საგანმანათლებლო პროგრამით შეუერთდება და ძალიან მნიშვნელოვანია ასევე საჯარო ლექციების ციკლები სხვადასხვა მიმართულებით. გაერთიანების მუზეუმები არ სთავაზობს დამთვალიერებელს მხოლოდ და მხოლოდ სამუზეუმო სერვისებს, მნიშვნელოვანია ამ კულტურაზე ხელმისაწვდომობა, რაც თანამედროვე საზოგადოებისთვის ესეთი მნიშვნელოვანია და ნებისმიერი ასაკის ადამიანისთვის ჩართულობა და თანამონაწილეობა სამუზეუმო ცხოვრებაში. შესაბამისად, მუზეუმები ღია თითქმის ყველა ინტერესის მქონე ადამიანისთვის, არა მარტო სამუზეუმო საექსკურსიო სერვისებით, არამედ სხვა სივრცეებითაც, როგორიც არის სამუშაო სივრცე, როგორიც არის საჯარო სივრცე და ასე შემდეგ. როგორც იცი, ახლა ამ წუთებშიც მიმდინარეობს ილია ჭავჭავაძის მუზეუმის რეაბილიტაციის პროცესი და როდის ექნება დამთვალიერებელ საშუალება საბოლოო სახე ნახოს და ასევე მაინტერესებს, ჩვენ გვქონდა სიუჟეტიც თოჯინების მუზეუმზე, რომლებიც ტყვეობაში არიან დაახლოებით 5000-მდე, როგორც ვიცი და როდის გათავისუფლდებიან ეს თოჯინები? ილიას მუზეუმს რაც შეეხება ამ წუთშიც მიმდინარეობს ზუსტად უკვე ეს საბოლოო არქიტექტურული პროცესები, როგორც არის ინტერიერის დიზაინი და გადავდივართ ყველაზე მნიშვნელოვან ეტაპზე, როგორც არის საკონსერვაციო სამუშაოები, მემორიალური ოთახების, რომელიც ილიას დროინდელია, რასაც წარმატებით ახორციელებს თბილისის განვითარების ფონდი და ორგანიზაცია იკორთა მისი კვლევითი ჯგუფთან ერთად. რაც შეეხება თოჯინების მუზეუმს, მიმდინარეობს ასევე სამუშაო პროცესი, რადგან თოჯინების მუზეუმი ცნობილია, რომ მას არ აქვს შენობა შესაბამისად, თუმცა თოჯინების მუზეუმი დახურულია დამთვალიერებლისთვის, მაგრამ ის არ არის დახურული სამუზეუმო ცხოვრებისთვის. მიმდინარეობს ძალიან აქტიური სამუზეუმო ცხოვრება და სულ ახლახან თოჯინების მუზეუმის სახელით გამოვიდა ის მნიშვნელოვანი წიგნი, რომელიც არის თოჯინებისა და სათამაშოების მუზეუმის კოლექცია. სიუჟეტით შეეხება როგორც თავშივე აღნიშნეთ საუბრისას, სექტემბერი საკმაოდ დატვირთული აქვს გაერთიანებას. როგორი არის სამომავლო გეგმები თქვენი?
სექტემბერში, როგორც აღნიშნეთ, ჩვენ გვაქვს 20 საგანმანათლებლო პროგრამის პრეზენტაცია, გვექნება თოჯინებისა და სათამაშოების საგანმანათლებლო სივრცის პრეზენტაცია და არა მუზეუმის პრეზენტაცია. გვაქვს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და ახალი პროექტის პრეზენტაცია, რომელსაც ქვია მუზეუმი მეზობლად, რომელიც ასევე ძალიან სხვადასხვა მნიშვნელოვან კომპონენტს მოიცავს. და რა გულისხმობს ეს მუზეუმი მეზობლად? მოგვიანებით მოგიყვებით. საკმაოდ საინტერესო და მრავლის მომცველი გამოვიდა ეს პროექტი, რომელიც ამ წუთშიც მიმდინარე პროცესია და სექტემბრისთვის გვექნება მისი ღია და საჯარო პრეზენტაცია. ვემზადებით კოტეტას სასოწერეთლის მუზეუმის უკვე დასრულებისკენ, ამ წუთში მიმდინარეობს იქ რეაბილიტაციის პროცესი. 15-17 ოქტომბერს გვაქვს საერთაშორისო კონფერენცია, გვაქვს დიდი საგანმანათლებლო ფორუმი, რომლისთვისაც ვემზადებით და მონაწილეობთ სხვადასხვა ტიპის ღონისძიებებში. სამუშაო საკმაოდ ბევრია. იმისთვის რომ წელი წელი დატვირთული იყოს მუზეუმების გაერთიანების სამუშაო პროცესი, მადლობა საქმიანი დილაში მობრძანებისთვის, შეჯამებისთვის იმ ორწლიანი დატვირთული მუშაობის, რომელიც გაერთიანებამ აი ამ ხნის განმავლობაში შეძლო. ნინი სანადირაძე, თბილისის მერიის მუზეუმების გაერთიანების გენერალური დირექტორი სტუმრობდა. საქმიანი დილას, ახლა კი დროა ბუკა პეტრიაშვილის ინტერვიუზე გადავიდეთ. მართალია, დღეს ბუკას რუბრიკის დღე არ არის, თუმცა მან კიდევ უფრო დამატებით იმუშავა საქმიანი დილისთვის და ჩაწერა ევროკავშირის ევროპული სამეზობლო პოლიტიკისა და გაფართოების საკითხებში გენერალური დირექტორის ხელმძღვანელის მოადგილე კატერინა მატერნოვა, რომელთანაც საკმაოდ კარგი ინტერვიუ შედგა. მასთან საუბრის იყო მის საქართველოში მოწვევაზე საუბარი და ასევე იმ ევროპული ფულის სწორად ხარჯვის მართვაზე, რომელიც ბუკა პეტრიაშვილმა კატერინა მატერნოვასთან ჩაწერა. Ms. Maternova, welcome to Georgia again. ქალბატონო მატერნოვა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით საქართველოში. ყოველთვის დიდი სიამოვნებაა თქვენი ჩვენს ქვეყანაში მასპინძლობა. ევროკომისია დიდი მხარდამჭერია საქართველოს ინტეგრირების და უდიდესი პარტნიორია საქართველოსთვის. ჩვენთვის დიდი სიამოვნებაა თქვენისთანა გამორჩეული სტუმრის მიღება, ასე რომ კეთილი იყოს თქვენი მობრძანება საქართველოში. Welcome to Georgia. ძალიან დიდი მადლობა. Thank you. გმადლობთ ქალბატონო მატერნოვა. რა გაქვთ დღის წესრიგში ამ ვიზიტისას? მე ვიცი რომ თქვენ ხშირად ჩამოდიხართ საქართველოში და ვიცი რომ ძალიან ბევრს აკეთებთ საქართველოსთვის. საქართველოს რეფორმირებისა და ევროკავშირში ინტეგრაციის ხელშეწყობის პროცესისთვის. რა მოგიყვანათ ამჯერად საქართველოში? So what bring you to Georgia this time? გმადლობთ რომ მიმიღეთ. ყოველთვის სასიამოვნოა მიმართო ხალხს. თქვენს კითხვაზე ჩემი ვიზიტის მიზეზი სამმაგია. დრო გადანაწილებულია ღია მმართველობის პარტნიორობის სამიტზე და მე მინდა მივულოცო საქართველოს მისი მასპინძლობა. ამ საოცრად მნიშვნელოვანი ინიციატივის ლიდერობის მიღება. ასევე პირველად ვიყავი კახეთში. ჩემი ყველა კოლეგა იცინოდა, რადგან შეპყრობილი ვიყავი მიმინოს აეროპორტის ნახვით. რადგან ძალიან ბევრი წლის წინ მე ვნახე ფილმი მიმინო. და მას შემდეგ მქონდა ოცნება ვსტუმრებოდი თელავს. მენახა აეროპორტი კავკასიონის ფონზე და ბედნიერი ვარ ვთქვა, რომ ოცნება ახდა. სინამდვილეში ჩვენ გქონდა ძალიან კარგი ვიზიტი საქართველოს ამ საოცრად მნიშვნელოვან რეგიონში. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თქვენ ესტუმრეთ რეგიონებს და ერთ-ერთ ყველაზე საყვარელ რეგიონს ბევრისთვის ევროპაში და ევროკავშირში. ამ დღეებში კახეთი სავსეა ტურისტებით. მე ვიცი, რომ ევროკავშირი და ევროკომისია მხარს უჭერს საქართველოს მცირე და საშუალო საწარმოების განვითარებას. რა შთაბეჭდილება გაქვთ, მუშაობს ეს სწორად. იხარჯება ევროპული ფული სწორი მიმართულებით და მოაქვს თუ არა მასარგებელი ქართველი ხალხისთვის და საქართველოსთვის. როგორია თქვენი შთაბეჭდილება? Georgia as a state. What are your impressions? Well, this is a big question. ეს დიდი კითხვაა და მე ვეცდები მოკლედ გიპასუხოთ და შემდეგ ვეცდები გავაფართოვო ჩემი პასუხი. ჩემი მოკლე პასუხია დიახ. და აი მიზეზი, რატომაც ვამბობ დიახს სწორ ხარჯვაზე. მსოფლიო ბანკმა შექმნა ეგრეთ წოდებული ქვეყნის სისტემატიური დიაგნოსტიკის ანგარიში დაახლოებით 9 წლის წინ საქართველოსთვის და ძალიან აღსანიშნავი და სასიამოვნო იყო იმის საკითხვა, რომ იქ მოცემულია თითოეული სისუსტე და გამოწვევა საქართველოს ეკონომიკისთვის, საქართველოს მთავრობისთვის და ქართველი ხალხისთვის. იდენტიფიცირებულია ჩვენ
ჩვენ მიერაც. თითოეული საკითხი მართულია ჩვენი პროგრამის მეშვეობით, ასე რომ თუ დავუბრუნდებით თქვენს შეკითხვას, მე ვიტყოდი ჩვენი დაფინანსება არის ეფექტიანი, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, ვთქვათ რომ არ არის სფერო, რომელიც საჭიროებს გაუმჯობესებას. თუ ჩვენ გვექნება საშუალება რომ დავეხმაროთ ადგილობრივ ინიციატივას, ადგილობრივი მოქალაქეების მობილიზაციას, ჩვენ ადვილად შეგვიძლია მოგაწოდოთ საჭირო მექანიზმი, რომლის მიხედვითაც ხალხს შეუძლია აკეთოს საქმე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია მათთვის ადგილობრივ დონეზე. ძალიან დიდი მადლობა დროის დათმობისთვის და ძალიან საინტერესო ინტერვიუსთვის. გამარჯოს. ხვალიდან თბილისში ტაქსების რეგისტრაცია იწყება. ივნისში ეკონომიკური შინაარსის 47 დანაშაულზე სისხლის სამართლებრივი დევნაა დაწყებული. კანადელი ბიზნესმენი კი ბახმაროში სასტუმრო კომპლექსის აშენებას გეგმავს. ბიზნესი ახლებით დავბრუნდით საქმიანი დილის ეთერში. ხვალიდან დედაქალაქში ტაქსების რეგისტრაცია იწყება. ნებართვის მაძიებლები კი რეგისტრაციის გავლას ელექტრონულად ტაქსი თბილისი წერტილი-GO-ზე შეძლებენ. თბილისის მერის ტრანსპორტის საქალაქო სამსახურის უფროსის მამუკა მუმლაძის ინფორმაციით, დამატებითი ინფორმაციის საჭიროების შემთხვევაში ნებართვის მაძიებლებს შეეძლებათ, რომ მიმართონ საკუთარ გამგეობებს, სადაც მერიის შესაბამისი სამსახურის წარმომადგენლები დაეხმარებიან და ის ამბობს, რომ ნებართვა ერთწლიანი იქნება. შიდა წვის ძრავის მქონე ავტომობილების მძღოლებისათვის რეგისტრაციის ღირებულება 100, ჰიბრიდული ავტომობილების მძღოლებისათვის კი 50 ლარიანია. ელექტროავტომობილების მძღოლები პროცედურას უფასოდ გაევლიან. რეგისტრაცია 1 ოქტომბრამდე გაგრძელდება. ნებართვის მიღებაზე უარის თქმის შემთხვევაში კი ტაქსის მძღოლები 200 ლარით დაჯარიმდებიან. მონიტორინგზე პასუხისმგებელი საპატრულო პოლიცია და ტრანსპორტის საქალაქო სამსახურის ჯგუფები იქნებიან. რეგისტრაციის გავლის შემდეგ ტაქსის მძღოლები ასევე იქნებიან ვალდებულები, რომ მაიდენტიფიცირებელი ინფორმაცია ავტომობილის სალონში განათავსონ. საქსტატის მონაცემების მიხედვით ივნისში ეკონომიკური შინაარსის 47 დანაშაულზე სისხლის სამართლებრივი დევნაა დაწყებული. ყველაზე მეტი 11 საქმეა აღძრული ყალბის საკრედიტო ან საანგარიშწორებო ბარათის დამზადება, გასაღება ან გამოყენების მუხლით. 8 საქმე არის მარკირებას დაქვემდებარებული აქციზური საქონლის აქციზური მარკის გარეშე გამოშვება, შენახვა, რეალიზაციის ან გადაზიდვის მუხლით. 7 საქმის შემთხვევაში უკანონო სამეწარმეო საქმიანობის ბრალდება დაფიქსირდა. ამდენივეა საქართველოს საბაჟო საზღვარზე საქონლის გადაადგილებასთან დაკავშირებული წესის დარღვევისათვის. სასაქონლო ნიშნების მართლსაწინააღმდეგო გამოყენების მუხლით კი საქმე 3 შემთხვევაში აღიძრა. ფალსიფიკაციის ბრალდებით 2 შემთხვევა დაფიქსირებული. კრედიტის უკანონო დაღებას სამართლებრივი დევნა 1 შემთხვევაში მოჰყვა და მომხმარებლის მოტყუებისა და გადასახადებისაგან თავის არიდების ასეთივე თითო შემთხვევა დაფიქსირდა. რაც შეეხება სამსახურებრივ დანაშაულებებს, 3 საქმე აღძრული გულგრილობის მუხლით, უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებისათვის კი 1. ივნისში ასევე აღძრულია 2 საქმე კომერციული მოსყიდვის ფაქტზეც. საქართველოს როგორც განათლების ჰაბის პოპულარიზაციისათვის წლის ბოლომდე 1,600,000 ლარი დაიხარჯება. სამინისტრო მის დაქვემდებარებაში არსებული 6 უმაღლესი სასწავლებლის ამ თანხის განკარგვისათვის გამარტივებული შესყიდვის უფლებას ითხოვს. ფულის სარეკლამო სააგენტოების მომსახურებისათვის გამოფენებში მონაწილეობის მისაღებად, საგამოფენო სივრცეების მოსაწყობად და სხვა ღონისძიებებზე დაიხარჯება. სამინისტროს დასაბუთებაში ასევე აღნიშნულია, რომ შესყიდვების სპეციფიკა ტენდერების ჩატარების საშუალებას არ იძლევა. 1,600,000 ლარიდან ყველაზე მეტი თანხა 990,000 ლარი სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტისთვის არის გათვალისწინებული. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სააგენტო საწარმოო საქართველოში ორგანიზებით ფესტივალის ფუძეობა ფარგლებში მესტიაში სამეწარმეო მარკეტი გაიმართა, რომლის მიზანიც მეწარმეებისათვის ხელშეწყობა იყო. გამოფენა გაყიდვაზე წარმოდგენილი იყო საქართველოში დამზადებული პროდუქციები სხვადასხვა სახეობებიდან, ტექსტილი, აქსესუარები, საკონდიტრო თუ სასურსათო ნაწარმი, ასევე ალკოჰოლური სასმელები, ჩაიჩირი და ასე შემდეგ. ქარერის მუნიციპალიტეტის სოფელ ქვენატკოცაში ხილბოსნეულის შემნახველი ახალი საწარმოა მოქმედდა. თანამედროვე სტანდარტებით აღჭურვილი სამაცირო მეურნეობა კი შეფესე გლენბერის სახელმწიფოს დახმარებით ერთიანი აგროპროექტის ფარგლებში აქვს შეძენილი. საწარმო შექმნის ფინანსური მხარდაჭერა სოფლის მეურნეობის პროდუქციის გადამამუშავებელი და შემნახველი საწარმოების თანადაფინანსების პროექტის ფარგლებში განხორციელდა. ჯამურად 5 მილიონ ლარამდე ინვესტიციაა განხორციელებული, საიდანაც 600,000 ლარი გრანტია, ხოლო დანარჩენი თანხა თავად ბენეფიციარის ინვესტიცია.
მეგრული გუდის ყველის წარმოება ობენეს ბრენდით აღადგინეს. საოჯახო მარნის ობენეს დამფუძნებელმა მიშა ციrdabam BMG-სთან თქვა, რომ ყველს მისი ოჯახი ადრიდანვე ამზადებდა, თუმცა მისთვის სასაქონლო ფორმის მიცემა და რეალიზაცია სულ ცოტა ხნის წინ გადაწყვიტეს. ყველს ჯერჯერობით მცირე რაოდენობით ამზადებენ, ამიტომ მას მხოლოდ საოჯახო მარანში ტურისტებზე ყიდიან, რომელიც ჩხოროწყუს მუნიციპალიტეტში მუხურში მდებარეობს. ციrdava აღნიშნავს, რომ ყველაზე იმდენად დიდი მოთხოვნაა, რომ საომავლო წარმოების მინიმუმ 4-ჯერ გაზრდას გეგმავენ. მეგრული გუდის ყველი მწყემსების საჭმელი იყო, რომელიც თხის ტყავისაგან დამზადებულ გუდაში მზადდებოდა, ობენესაც იგივე ტექნოლოგიებით აწარმოებენ თანამედროვე რეალობაში. კანადელი ბიზნესმენი ვადიმ მალიშევი კურორტ ბახმაროში სასტუმრო კომპლექსის აშენებას გეგმავს და ამ მიზნით ის გურიის გუბერნატორს მერაბ ჭანუყვაძეს შეხვდა. ინვესტორის კონცეფცია კურორტზე კოტეჯების აშენება, სადაც დამსვენებლებს ოჯახურ გარემოში ცხოვრების შესაძლებლობა ექნებათ. ბიზნესმენი აღნიშნავს, რომ ბიზნესის დაწყების და განვითარების კუთხით გუბერნატორისაგან მხარდაჭერის პირობა მიიღო. თავის მხრივ მერაბ ჭანუყვაძე კი ამბობს, რომ თუ სახელმწიფოსა და ინვესტორის ინტერესების თანხმდრა იქნება, საინტერესო პროექტის განხორციელება კურორტის განვითარებას ხელს შეუწყობს. ნიკორწმინდა ჭრებალოს 25 კილომეტრიანი მონაკვეთის მოასფალტება 2019 წლის ზაფხულში დასრულდება. ამბროლაურის მერმა ზვიად მხეიძემ BMG-სთან განაცხადა. ამის შესახებ ის აღნიშნავს, რომ პროექტს საავტომობილო გზების დეპარტამენტი ახორციელებს და მასში 18 მილიონი ლარი დაიხარჯება. მისივე თქმით, მდინარე რიონის ნაპირსაცავის სამუშაოები დასრულდა, რაშიც 1,800,000 ლარის ინვესტიცია განხორციელდა. 3-დან 8 სექტემბრის ჩათვლით კი აჭარა გადამფრენ მტაცებელ ფრინველებზე დაკვირვების საერთაშორისო ფესტივალს უმასპინძლებს. ფესტივალის ფარგლებში რეგიონს უცხოელი და ქართველი ორითონოლოგები და მოხალისეები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან ეწვევიან. ფესტივალის ბოლოს სტუმრებთან ერთად კი ფესტივალისა და ფრინველებზე დაკვირვების 2018 წლის სეზონის შედეგების შეჯამება მოხდება. ქართული ლუდის კომპანია მორიგი ბავარიის ლუდის ფესტივალი ამჯერად ბორჯომში გამართა. მასზე მისულ სტუმრებს კი კომპანიამ სხვადასხვა წამახალისებელი თამაშებიც მოუწყო და სიურპრიზი პრიზი ჰოლანდიის საგზურიც გაათამაშა. ბავარიის ლუდის ფესტივალის ბორჯომში მოგზაურობის შესახებ უფრო მეც ანუკა ჯოხაძე გვეტყვის. რუხი, ქუთაისი, რუსთავი და თელავი ბავარიის ლუდის ფესტივალის მოგზაურობა არ სრულდება. ბავარიის ლუდის ფესტივალი მორიგ რეგიონს ეწვია. ამჯერად მისი გაჩერება ბორჯომია. თუ რას თავაზობს ლუდის მოყვარულებს ეს ფესტივალი, ამას ახლა ჩვენ ერთად გავიგებთ. ქალაქ ბორჯომში ძველი კინოთეატრის მიმდებარე ტერიტორიაზე ხალხმრავლობა არც თუ ისე ძნელი შესამჩნევია. ლუდის მოყვარულებს ქართული ლუდის კომპანიამ უამრავ ცივ და ქაფქაფალუდთან ერთად სხვადასხვა აქტივობები შესთავაზა. მასში მონაწილეობის მიღება კი ნებისმიერ მსურველს სრულიად უფასოდ შეეძლო. ერთი შეზღუდვით, ლუდთან დაკავშირებულ აქტივობებში მხოლოდ 18 წელს გადაცილებული პირები იღებდნენ მონაწილეობას. ძალიან კაი ფესტივალია, ხშირად უნდა იყოს ხოლმე, გავს ფესტივალები ბორჯომში, რომ მეტი ხალხი ჩამოვიდეს. მე ძალიან მომწონს ეს ლუდის ფესტივალი. პირველად ვარ საქართველოში და აქამდე სულ მეგონა რომ საქართველო ღვინის სამშობლო იყო. თუმცა დღეს აღმოჩნდა რომ აქაც არის შესაძლებელი გემრიელი ლუდის დაგემოვნება, ისევე როგორც პოლონეთში, საიდანაც ჩამოვედი. რაც მთავარია ძალიან მომწონს საქართველო და ბორჯომი. ფესტივალი ბორჯომში მთელი დღის განმავლობაში ამაღლებული განწყობით მიმდინარეობდა. შებინდა ბავარიის ლუდის ფესტივალის ტერიტორიაზე, თუმცა ამას საერთო განწყობაზე სრულებით არ უმოქმედია, რადგან მთელი დღის განმავლობაში მონაწილეებს ჯგუფი არათავიანთი ცნობილი ჰიტებით ამხნევებდა. კაი განწყობაა, ეხლა სცენაზე უკრავ და ხალხი მელოდება და უკეთესი განწყობა რო იყოს, ამისთვის უნდა დავუკრავ. ლუდის ფესტივალმა სტარტი აფხაზეთის მთებიდან აიღო, შემდეგ ქუთაისში, რუსთავსა და თელავში ჩატარდა. ყველა ქალაქს თავისი გამარჯვებული ჰყავს. ლუდის ყოველი მოყვარულისთვის ცნობილია, რომ ბავარიის ლუდის სამშობლო ჰოლანდიაა, სწორედ ამიტომ ქართული ლუდის კომპანიამ ბორჯომში ჩასული სტუმრებისთვის სხვადასხვა წამახალისებელ პრიზებთან ერთად გამარჯვებულისთვის სწორედ ბავარიის ლუდის სამშობლოს საგზურის გათამაშება გადაწყვიტა, სადაც ყოველ ქალაქში გამარჯვებულს ბავარია ტური ელოდება.
ფესტივალმა სტარტი აიღო დაახლოებით 1 თვის წინ სამეგრელოში. ეს არის საზღვრისპირა სოფელი რუხი, სადაც აფხაზეთიანი ძალიან ახლოს. დავიწყეთ აფხაზეთიდან, გადავიდეთ იმერეთში, ქონა ფესტივალი ქუთაისში, რუსთავში, კახეთში. დღეს არის რიგით მეხუთე ფესტივალი ბორჯომში. და ბორჯომი მასპინძლობს, უბრალოდ ბავარიის ფესტივალი მასპინძლობს უკვე ბორჯომს. ყველა ქალაქს ყავს თავისი გამარჯვებული. შესაბამისად, ყველა ქალაქის გამარჯვებული მიემგზავრება ჰოლანდიაში, ბავარიის სამშობლოში, სადაც უკვე იქ უმასპინძლებს ბრენდის მესვეურები ქალაქების წარმომადგენლებს. ბორჯომმა გაამართლა იმედები, იმიტომ რომ ძალიან მაგარი განწყობა არის აქ. და ყველა ადამიანს, ვინც უყურებს სხვადასხვა რეგიონებიდან, ადევნოს თვალი ბავარიის Facebook გვერდს და ასევე სოციალურ ქსელებში ჩვენს აქტივობებს და ჩამოვიდნენ ფესტივალებზე, იმიტომ რომ ნებისმიერი მათგანი შეიძლება გახდეს გამარჯვებული. მეგობრებო, ნებისმიერი თქვენგანი შეიძლება გახდეს გამარჯვებული. მოდით. საღამო კულმინაციას მოუახლოვდა იმადა მონაწილეებში ბავარიის ლუდის სამშობლოში გამგზავრების სურვილმაც. მონაწილეები ერთმანეთს ფინალში დაუპირისპირდნენ, გამარჯვებულიც მალევე გამოვლინდა. დალევა საერთოდ არ მიყვარს. ლუდის მით უმეტეს, მაგრამ სწავდა ბედი ვცადე. მადლობა ბავარიას. ასე პრაგმატულად, დიდი მადლობა. შანს მოცემისთვის და ყველაფერი საუკეთესო მე და ბავარიას რა თქმა უნდა. ბავარიის ლუდის ფესტივალის საბოლოო ლოკაცია ბორჯომი არ არის. ის მოგზაურობას კვლავაც განაგრძობს და რიგით მე-6 ფესტივალს ბათუმში, ანბანის კოშკის მიმდებარე ტერიტორია უმასპინძლებს. სოციალურმა ქსელმა Facebook-მა ერთ დღეში 120 მილიარდი ამერიკული დოლარი დაკარგა. ეს ამბავი ჩვენთვის უცხო ნამდვილად არ აღმოჩნდა, რადგან მას საერთაშორისო მედია და ჩვენს ბოლო პერიოდში აქტიურად ვაშუქებდით. თუმცა Facebook-ი ერთადერთი კომპანია არ არის, რომელსაც დანაკარგი ჰქონდა. რომელი კომპანიების საბაზრო ღირებულება შემცირდა, ამას ანუკა ჯოხაძე გვეტყვის. ახლა უკვე სტუდიიდან ანუკა დილამშვიდობის. დილამშვიდობის ანა. უახლეს ისტორიის მანძილზე ტექნოლოგიურმა კომპანიებმა ხშირად განიცადეს კრახი. ერთ-ერთი ასეთი კომპანია Intel-ია, რომელმაც 2002 წლის 22 სექტემბერს 91 მილიარდი ამერიკული დოლარი დაკარგა და მის ფასი მის აქციებზე 22%-ით შემცირდა. ეს მას შემდეგ მოხდა, რაც კომპანიამ ევროპაში პროდუქციის მოთხოვნასთან დაკავშირებული ინფორმაცია გაავრცელა და ასევე Intel-ის შემოსავლებთან დაკავშირებით ანალიზიც გამოაქვეყნა, რაც ანალიტიკოსების გათვლებს სრულებით არ შეესაბამებოდა. Intel-ის მსგავსად Microsoft-მაც დიდი ზარალი ნახა. 2000 წლის 3 აპრილს ტექნოლოგიურმა კომპანიამ 80 მილიარდი ამერიკული დოლარი დაკარგა. Intel-სა და Microsoft-ს კი ყველასთვის ცნობილი Apple მოსდევს, რომელმაც ფინანსური ზარალი 2013 წლის იანვარში ნახა. გამარჯობა. Apple-ის შემთხვევაში რა რაოდენობის ფინანსურ ზარალზეა საუბარი? აი, მაინტერესებს. უბრალოდ იყო საუბარი. გაგიმარჯოს. გიორგი, Apple-ს რა თქმა უნდა Facebook-ის მსგავსი ზარალი არ უნახავს, რადგან Facebook-ი ამ მიმართულებით შეიძლება ითქვას ლიდერია, თუმცა 2013 წელს Apple-მა საბაზრო ღირებულების 60 მილიარდი ამერიკული დოლარი მაინც დაკარგა. 2013 წლის ბოლოს კი iPhone-ის მწარმოებელმა შეძლო და თავის საწყის საბაზრო ღირებულებას მაინც დაუბრუნდა. მინდა აღვნიშნო, რომ 2008 წელი ბევრი კომპანიისთვის განსაკუთრებულად წამგებიანი აღმოჩნდა. გამონაკლისი რა თქმა უნდა არც კომპანია ExxonMobil ყოფილა, რომლის საბაზრო ღირებულება 2008 წლის 15 სექტემბერს 52.5 მილიარდი ამერიკული დოლარით, ხოლო აქციების ფასი ერთ დღეში 14%-ით შემცირდა. ანუ იდეაში როგორც შენ ახლა აღნიშნე, განსაკუთრებით წამგებიანი 2008 წელი ზოგადად ამერიკის ეკონომიკისთვის საკმაოდ რთული წელიწადი იყო. ExxonMobil-თან ერთად კიდევ რომელ კომპანიებს ჰქონდათ ესეთი წამგებიანი პერიოდი ან გნებავს რაღაცა კონკრეტული დეკადა? გიორგი, საკმაოდ ვრცელი ჩამონათვალია იმ კომპანიების, რომელმაც 2008 წელს ზარალი ნახა და ერთ-ერთი ასეთი კომპანია არის General Electric Company, რომელმაც 2008 წლის 11 აპრილი შეიძლება ითქვას, რომ კომპანიის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე წამგებიანი დღეა. საბაზრო ღირებულება 47 მილიარდი ამერიკული დოლარით, ხოლო აქციების ფასი 12.99%-ით შემცირდა. 2008 წელს Bank of America-მაც იზარალა. 7 ოქტომბერს საფინანსო კომპანიამ საბაზრო ღირებულებიდან 38.5 მილიარდი ამერიკული დოლარი დაკარგა, ხოლო რაც შეეხება აქციების ფასს, ის 26.2%-ით შემცირდა. და ბოლოს 2018 წლის დასაწყისში, კერძოდ კი 2 თებერვალს Google-ის აქციების ფასი 5.28%-ით შემცირდა. ამასთან Google-მა მალევე საბაზრო ღირებულების 41.2 მილიარდი ამერიკული დოლარიც დაკარგა, ასე რომ მხოლოდ Facebook-ი არ არის გამონაკლისი, რომელმაც ზარალი რამდენიმე დღის წინათ ნახა. და მიუხედავად იმისა, რომ ზუსტად ერთი საღამოს განმავლობაში მარკ ცუკერბერგის აი ამ ტურბულენტის შემდეგ Forbes-ის სიაში იგი
მერვე ადგილზე განაინაცვლა სულ რამდენიმე საათში. საფონდო ბირჟებზე რეალურმა ცვლილებებმა იგი კვლავ პლანეტის მეოთხე უმდიდრეს ადამიანად დააბრუნა. ასეა, ანუკა ჯოხაძესაც თუ დავეყრდნობით ამ ის ინფორმაციებს, კომპანიების, გიგანტი და გლობალური კომპანიების კაპიტალიზაციები მზარდია, პერიოდულად კლებადიც და ეს აბსოლუტურად ნორმალური პროცესია. მადლობა ანუკას, ეხლა კი ეს გაჩნდეს კომპანია გიორგი უახლოეს მომავალში, როდესაც წყლის განსაკუთრებული მეთოდით მოპოვებასთან დაკავშირებით ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული კაპიტალიზაციის დამაფიქსირებელიც აღმოჩნდა. იქიდან გამომდინარე, რომ თითქმის მთელი მსოფლიოს მასშტაბით 2/3 მოსახლეობისა დეფიციტს განიცდის სასმელი წყლისას მთელი პლანეტის ფართობზე და შესაძლოა სულ ცოტა ხანში ეს კიდევ უფრო გაზრდილი მაჩვენებელი იყოს, ანუ კიდევ უფრო მეტ ადამიანს კონდეს წყლის დეფიციტი. ეძებენ ფაქტია რომ ეძებენ, მუშაობენ ახალ ვარიანტებს, როგორ მიიღონ წყალი, რისგან გადაამუშავონ და ასე შემდეგ. და შენ ამის დამადასტურებელი გაქვს. მე არა, ამერიკის ხმალმოამზა და ამასთან დაკავშირებით კონკრეტული. გამარჯობა და მადლობა ძალიან საინტერესო სიუჟეტისთვის. ამბავთან დაკავშირებით რეპორტაჟი. ამერიკის ხმის მიერ მომზადებული სიუჟეტი სპეციალურად BMG-ისთვის. ჩილეში საპორტო ქალაქ კოქუიმბოში, რომელიც ატაკამას უდაბნოდან სამხრეთით მდებარეობს, წვიმა იშვიათად მოდის. წლიურად საშუალოდ ნალექის რაოდენობა 50 მმ-ია. აქ რაც აქვთ ნისლია. სოფლის მეურნეობის ინჟინერი პედრო ჰერნანდესი ამბობს, რომ გვალვა 10 წლეულია გრძელდება. ამან ისედაც შეზღუდული წყალმომარაგება კიდევ უფრო გადატვირთდა და რომ ნისლის შეგროვება ნამდვილი ხსნაა. ამ თემებს წყალი არ აქვს და ნისლის დამჭერი მათ ისეთ რამეს აძლევს, რაც კონკრეტული სასოფლო სამეურნეო და სხვა საქმიანობისთვის ადრე არ გააჩნდათ. ეს ზეთისხილის ახალი ბაღის შესანარჩუნებლად საკმარის წყალს იძლევა და ფერმერ რიკარდო ალვარეზისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. ფიქრობ ეს მშვენიერია, ამას ველოდით, რადგან აქამდე თხების მოშენების ხარჯზე ცხოვრობდით. ცუდი წლებიც ჰქონდა, როდესაც საქონელი ცხოვრებისთვის საკმარის შემოსავალს არ გვაძლევდა. ვაჟები სამუშაოსთვის ქალაქში გადადიან. იმედი გვაქვს, რომ ზეთისხილი შესაძლებლობა შეგვიქმნის. ახლა ეს პროექტიც გამოჩნდა და ვაპირებთ მისით ვისარგებლოთ. ალვარეზი ამბობს, რომ ზეთისხილის შემდეგი თაობისთვის მომავალს უზრუნველყოფს და მისი თემის გადარჩენა შეეძლება. თუმცა მეცნიერები ამბობენ, რომ ნისლის შემკრებებს უკეთ მუშაობა შეუძლია. ვირჯინიის ტექნოლოგიური ინსტიტუტის ინჟინერი ჯონათან ბორეკო ამბობს, რომ მათი უმეტესობა წყვილნახრუტებიანი ბადით არის დამზადებული. პრობლემა იმაშია, რომ ბადის ნახრეტები ზედმეტად დიდია. წვეტები ნახრეტებში პირდაპირ გადის. თუ ბადე ზედმეტად წვრილია, წყალი ნახრეტებში იჭედება. ასე რომ ორივე შემთხვევაში წაგებული ხარ. ასე ვთქვათ, ორ ცეცხლს შუა ხარ. ბორეკომ და მისმა კოლეგებმა შეიმუშავეს, როგორც თვითონ უწოდებენ, ნისლის არფა. მას ჰორიზონტალური სიმები არ აქვს. გრავიტაციის ძალით ქვემოთ მიმდინარე წყლის წვეთებს წინ არაფერი ეღობება. ის ბადესთან შედარებით სამჯერ მეტ წყალს აგროვებს. ბადის მოქმედების გაუმჯობესების კიდევ ერთი გზა მასზე ელექტრომუხტის მიმართვა, ამბობს მასაჩუსეტსის ტექნოლოგიური ინსტიტუტის ინჟინერი კრიპა ვარანასი. ელექტროდის ძალა წვეთების მოძრაობის გზას საფუძვლიანად ცვლის. ქარის მიმართულების მიყოლის ნაცვლად წვეთები ელექტრონული ველის ხაზებს მიხვება და იმის გამო, რომ ყველა წვეთი შემკრებისკენ არის მიმართული, ამ წვეთების ბევრად უფრო მაღალი პროცენტის დაჭერა ხერხდება. როდესაც ზაბის ჩამრთველი მუშავმდგომარეობაშია, დამოხტული ბადე ნამს თითქმის მთლიანად იჭერს. ვარანასის მთავარი მიზანი ელექტროსადგურების გამაგრილებელი კოშკებიდან ნამის შეგროვებაა. ის ამბობს, რომ ისეთ ქალაქებში, როგორიცაა სამხრეთ აფრიკის კეიპტაუნი, სადაც წყალი ნამდვილად ქრება, ეს ტექნოლოგია ბევრად უფრო იაფია ვიდრე სხვა ვარიანტები, როგორიცაა ზღვის წყლის განმტკნარება. გიორგი, წყალთან არაფერი შუაშია, მაგრამ რა წინა კვირაში როდესაც ზოიძე გსტუმრობდა, მან თქვა, რომ გადახედვა მიმდინარეობს იმ პროექტისა, რომელიც თამბაქოს მოწევას უკავშირდება. სექტემბრიდან, როგორც დეპუტატები აღნიშნავენ, მისი კოლეგები უკვე კონკრეტული ცვლილებები უნდა შევიდეს კანონში, რომელიც სულ რამდენიმე თვის წინ მიიღეს და ეს არ შეეხება მხოლოდ სასწავლო დაწესებულებების ან საავადმყოფოების ეზოში მოწევასთან დაკავშირებულ ცვლილებებს. ბევრი სიახლე იქნება და ამასობაში ელენე ჩუმახიძემ ამ ამბის მერე მოიკითხა ბიზნესიც. მე კი შაბათ-კვირას ეროვნული ბანკის მიერ გამართულ სამუშაო შეხვედრაზე, გნებავთ სემინარზე ყოფნისას, მქონდა საშუალება სხვა სამუშაო შეხვედრაზე დამსწრე აკაკი ზოიძესაც შევხვედროდი, მეცაც გეტყვით, არაფერი კავშირში არ არის, მაგრამ აკაკი ზოიძე დღეს იქნება დავით ჯალაღონიას და ბექრა ბაციკაძის სტუმარი, ძალიან ბევრ თემაზე ისაუბრებენ, მნიშვნელოვანი თემები არის თავმოყრილი კაკისადმი ქვემდებარე კომიტეტში და ყოველთვის საინტერესოა მისი აზრის მოსმენა. აი, რაც შეეხება ელენე ჩომახიძეს, მე როგორც ვიცი, ანა, ყველა იმ პრობლემურ ლოკაციას, რომელიც აქამდე იდენტიფიცირდებოდა ახალი კანონიდან გამომდინარე, ელენემ ჩამოუარა და
შესაბამისად აქვს კითხვები, აქვს პრობლემები, ან ზოგმა გადაჭრის გზები მოძებნა. მოიკითხა ამ თემასთან დაკავშირებით განწყობები. ცხადია, ეს არის მხოლოდ თემის დასაწყისი, ისევე როგორც ყველა სხვა კანონს. ისევე როგორც ყველა კანონ პროექტს. ან როგორც გითხარით დასაწყისში, უკვე მიღებულ კანონმდებლობას ჩვენ მივყვებით საიმისოთ, რომ რეალურად ვნახოთ რა ეკონომიკური ან სხვა ტიპის ეფექტი ქონდა მიღებულ კანონმდებლობას, ცხადია, ეს ყველაფერი ერთ-ერთი მათგანია. მოდი კიდევ ერთხელ ვნახოთ ელენე ჩომახიძის მიერ მომზადებული სიუჟეტი, ვინც ძალიან დაგაინტერესებთ. ძალიან დიდი პრობლემები შეიქმნა ღია, ანუ ეზოებში, როდესაც სამავთყოფოში მოიყვანენ პაციენტს, რომელსაც უმძიმესია რეანიმაციაში მოყვება 80 გულშემატკივარი და სოციალურ-გაძევობის კერები იქნება დაცვასა და როცა უგრძალავენ მოწევას. საავადმყოფოებისა და სასწავლო დაწესებულებების ეზოებში მოწყობილ სივრცეებში თამბაქოს მოწევის დაშვების საკითხს მხარს უჭერს ჯანდაცვის კომიტეტი და შესაბამისი ცვლილება კანონში, რომლის თანახმადაც თამბაქოს მოწევა დახურულ სივრცეებსა და შენობებში აიკრძალა სექტემბრიდან შევა. მიმდინარე წლის 1 მაისიდან სამედიცინო დაწესებულებებში თამბაქოს მოხმარების აკრძალვას მიესალმება რესპუბლიკური საავადმყოფოს გენერალური დირექტორი ავთანდილ იმედაძე და ჩვენთან საუბარში აღნიშნავს, რომ მოცემული კანონი დამატებით კორექტირებას არ საჭიროებს. იმედაძის თქმით, რესპუბლიკურ საავადმყოფოში პაციენტების ახლობლებისა თუ მომუშავე პერსონალის მხრიდან მოწევის აკრძალვასთან დაკავშირებით გამოთქმულ პრეტენზიებსა თუ უკმაყოფილებას ადგილი არ ჰქონია. სპეციალურად ამ საკითხით დავინტერესდი, მეც მოვისმინე, დავინტერესდი ხوار ყოფილა დეპარტამენტებში ან სხვასთან გარდა ადმინისტრაციის ასეთი რაღაცა მომართვიანობა არ ყოფილა. ვაკვირდებით ამ იმას, რომ არის დარღვევები, არ არის დარღვევები და ამ ხრივ დარღვევები რო ვინმე შეემჩნია, რომ მოეწია სიგარეტი შენობაში, ჩვენთან არ ყოფილა. ავთანდილ იმედაძის შეფასებით, საავადმყოფოების ტერიტორიაზე სპეციალური მოსაწევი კუთხეების გამოყოფა არ უნდა ატარებდეს სავალდებულო ხასიათს რამდენიმე ფაქტორის გათვალისწინებით. მათ შორის იმ მიზეზითაც, რომ საავადმყოფოს ადმინისტრაციის მხრიდან ცვლილება დამატებითი ფინანსური რესურსის მობილიზებას მოითხოვს. ეს აუცილებელი ალბათ არ იქნება, ვფიქრობ, რომ არ უნდა იყოს ეს აუცილებელი. იმისთვის რომ მოსაწევი ადგილი თუ არა, მაშინ გავიტანთ გარეთ და იგივე გარეთ გაკეთდება რაღაცა შენობაში ვფიქრობ, ჩვენ მაგის რესურსი არ აგვაქვს, რომ კიდე დამატებით ვენტილიაციები გავაკეთოთ, დამატებით რაღაცა კი ოთახს გავაკეთებ, მაგრამ ამას ვენტილიცია ჭირდება, ამას დამლაგებელი ჭირდება, ამას კიდე რაღაცა დამატებითი სახსრები ჭირდება და ვფიქრობ, რომ არ იქნება ეს საჭირო. სასწავლო დაწესებულებებისთვის გარკვეული გამონაკლისების დაშვებას მიესალმება საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის კანცლერი ქეთი ქოქრაშვილი. მისი განმარტებით, ტექნიკურ უნივერსიტეტში თამბაქოს მოწევის აკრძალვის მიუხედავად მწეველთა რიცხვი მაინც არ შემცირებულა და პროტესტი როგორც სტუდენტების, ისე მომუშავე პერსონალის მხრიდანაც არაერთხელ დაფიქსირებულა არაოფიციალური სახით. თუმცა მთავარი პრობლემა, რაც აღნიშნულმა საკანონმდებლო ცვლილებამ მოიტანა, არის ის, რომ აკრძალვა უარყოფითად აისახა სასწავლო პროცესზე უნივერსიტეტში. ჩვენი კორპუსები არის მრავალსართულიანი კორპუსები, მაგალითად მე-6 კორპუსში დაახლოებით 5000 სტუდენტი სწავლობს და დაახლოებით 1200 პროფესორია დასაქმებული. შესაბამისად წარმოიდგინეთ, რომ 15 წუთიან დასვენებაზე მათი დაახლოებით 70% იძულებულია, რომ ლიფტით დაეშვას პირველ სართულზე და გადავიდეს ტერიტორიიდან, მოწიოს სიგარეტი და დაბრუნდეს უკან. ამიტომ ხშირია შემთხვევები, როდესაც სტუდენტები ამ მიზეზის გამო იგვიანებენ 5-7 წუთით ლექციაზე. ამ ხრივ ჩვენ ნამდვილად გვექნება დისკომფორტი. ქოქრაშვილი აღნიშნავს, რომ ჯანდაცვის კომიტეტის მიერ დაშვებული საკანონმდებლო ცვლილებებისთვის ტექნიკური უნივერსიტეტი მზად არის და ეს ცვლილება შეამცირებს როგორც სასწავლო პროცესში ზემოთქმულ ხარვეზებს, ისე დარღვევების ფაქტებს თამბაქოს აკრძალულ ტერიტორიაზე მოწევასთან დაკავშირებით. თუ მსგავსი რამ დაიშვება კანონით, რა თქმა უნდა, ჩვენ სრული მზაობა გვაქვს, რომ გამოვყოთ ისეთი სივრცეები, რომელიც იქნება სრულიად დაცული სუნისგან, კვამლისგან და ექნება 100%-იანი გაწოვა თამბაქოს დეპუტატ აკაკი ზოიძის განმარტებით, სხვა დახურულ შენობებს ეს ცვლილება არ შეეხება. რაც შეეხება რესტორნებსა და კაფეებს, ზოიძე მიიჩნევს, რომ ის კლება, რაც ამ კანონის შემდეგ დაფიქსირდა, სამომავლოდ დაბალანსებული იქნება. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია Unisoni. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. საქართველოს ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლებთან ერთად გუშინ შეერთებული შტატების მთლიანი შიდა პროდუქტის მაჩვენებლების ზრდის მაჩვენებლებიც განახლდა 2018 წლის მეორე კვარტლის მონაცემების დაყრდნობით, რომელიც 4.1%-ია. ვაჯობეთ ამერიკას. რაც კვარტლური მაჩვენებლის მიხედვით ბოლო 4 წლის რეკორდია შეერთებული შტატების 2017 წლის მეორე კვარტალში კი ზრდამ შტატებში 3.1% შეადგინა 2016-ში 2.2. მოკლედ საერთაშორისო მედიას თუ გადავხედავთ ექსპერტების ნაწილი ზრდას კვლავ სკეპტიკურად უყურებს და დასკვნების გამოსატანად დროის უფრო ხანგრძლივ შუალედზე დაკვირვებას ითხოვს. იდეაში ჩვენც ვინ თუ არა ისე პროგრამელი კიდესთან უნდა მოვიკითხოთ ეს ამბავი, რომელიც საუკეთესო მოპასუხეა და სპიკერი გოგა გალტენტაგარტის სათავო-ოფისიდან გვერდება და გასული კვირის საკმაოდ საინტერესო კვირის იდეაში მიმოხილვას გაგვიკეთებს თან იმის ფონზე, რომ ძირითადად ყველა ინდექსი იყო მზარდი, თუ არ ჩავთვლით NASDAQ-ს, რომელმაც საკმაოდ დრამატული 2%-იანი კლება განიცადა და ეს ყველაფერი ხდება იმის ფონზე, რომ ტრამპი და ჟან-კლოდ იუნკერი წარდგნენ საზოგადოების წინაშე. ეგრეთ ტურბულენტიც ახლდა ამ შეხვედრას, მაგრამ რაც მთავარია, ზედმეტი ამის შემდგომ უკვე აღარაფერი დაუწერია Twitter-ზე ტრამპს და ჟან-კლოდ იუნკერიც ფხიზელი იყო. ასე რომ რა შედეგები გამოიღო ამ შეხვედრამ უტარიფო სივრცეში, რომელსაც თავაზობს ტრამპი ევროგაერთიანებას, ამაზე და ბევრ სხვა თემაზე გოგა მელიქიძე, საბჭო მიმართულების ხელმძღვანელი გალტენტაგარტიდან. გოგა დიმამშვიდობის. დილამშვიდობისა გიორგი, მოგესალმები, მივესალმები ტელემაყურებელს. თქვენ კარგად აღნიშნე, გასული კვირა საკმაოდ საინტერესო იყო, მიუხედავად იმისა, რომ ესეთი აგვისტო დაიწყო და შეიძლება იყოს ბიზნეს აქტიურობა მიკლო, გასული კვირა ძალიან საინტერესო იყო, მინდა აღვნიშნო. ამერიკული საფონდო ინდექსები გაიზარდნენ, ძირითადი ინდექსები, Dow Jones ინდექსი, NASDAQ-ი და Dow გაიზარდა ყველაზე კარგად 1.5% და წლის ჭრილში თუ შევხედავთ, გადავიდა, ანუ დადების დასაჩვენებს დაახლოებით 2.5%-ით. S&P 500 გაიზარდა უფრო ნაკლებით, Dow-ს უფრო გაიზარდა ხონა, იმიტომ რომ ინდუსტრიული კომპანია და ინდუსტრიული აქციები შედიან მასში და ვიტყვი რატომ. S&P 500 ქონა დაახლოებით 0.3%-იანის და წლის მანძილზე დაახლოებით 5%-ზე მეტით არის გაზრდილი. შენ სწორად აღნიშნე, NASDAQ-ი მნიშვნელოვნად დავარდა, დაახლოებით 2%-ზე მეტით დავარდა კვირის მანძილზე და წლის თვალსაზრისით თუ შევხედავთ 13%-იანს დასაჩვენებს, როცა გასულ კვირის ამ დროს აჩვენებდა 15%-ამდე ზრდას. NASDAQ-ის ვარდნა ძირითადად განაპირობა Facebook-ის აქციებმა, გასული კვირის 4 შაბათს Facebook-ის აქციები დაახლოებით 19-20%-ით დავარდა 4 შაბათის და 5 შაბათის ვაჭრობაზე. თავისი market cap-ის, ესე რომ ვთქვა, თავისი საბაზრო კაპიტალიზაციის 120 მილიარდი დაკარგა, თუმცა მიუხედავად ამისა, მაინც ესე ვთქვა, 5 ყველაზე მსხვილ კომპანიაში შედის. ბუნებრივია Facebook-ის აქციების ვარდნა სხვა ტექნოლოგიურ კომპანიებზეც გავრცელდა ეს და Twitter-ის, Intel-ის და სხვა მედიის და კომუნიკაციის და ტექნოლოგიური კომპანიის აქციებზეც ვარდა დავინახეთ. თუმცა Dow Jones-ი გაზრდილია, S&P 500-ი გაზრდილია, ძირითადად ეს განაპირობა შენც აღნიშნე კარგმა ეკონომიკურმა ზრდამ, მეორე კვარტალში ამერიკის ეკონომიკა წლიური ზრდა სადაც 4.1% აჩვენა, შეინთქმის არ იყოს ბოლო 4 წელი ამერიკას ესეთი კარგი, ასე ვთქვათ, კვარტალური ზრდა არ უჩვენებია და ნუ ბუნებრივია ამან დადებითი ზეგავლენა მოახდინეს საფონდო ინდექსებზე. ამავდროულად ემატება ის, რომ ჩვენ მეორე კვარტლის ასე ვთქვათ, ფინანსური შედეგების გამოქვეყნების სეზონში ვართ. კომპანიები, ამერიკული კომპანიები საკმაოდ კარგ შედეგებს აქვეყნებენ, ესაც ბუნებრივია დადებითად აისახება საფონდო ინდექსებზე და შენც ასევე კიდევ ერთხელ სწორად აღნიშნე, რომ ტრამპი და ევროკომისიის ასე ვთქვათ, იუნკერი ერთმა ევროკომისიის პრეზიდენტი ჟან-კლოდ იუნკერი ერთმანეთს შეხვდნენ და ეს შეხვედრა ძალიან კარგად იქნა შეფასებული, ასე ვთქვათ, საერთაშორისო ინვესტორების მიერ. ამას დადებითი ძვრა ჰქონდა ამერიკულ საფონდო ინდექსებისთვის და ევროპულ საფონდო ინდექსებისთვის. ევროპულ ევროზონაზე რო გადავალ
მაშინ მოვყვები ოდნავ დეტალურად ამასთან დაკავშირებით. აღნიშნულ ერთ-ერთ სიტყვას ვიტყვი ობლიგაციების ბაზარზე არის მოლოდინები განსაკუთრებით იაპონიაში, შეიძლება ითქვას რომ და ამერიკაშიც რომ გაიზრდებას მინიმალური საპროცენტო განაკვეთი და ფედი გაზდის საპროცენტო განაკვეთს იმ ფონზე 0.1%-იანი დადო ამერიკამ და ბუნებრივია ეს აისახა ობლიგაციების ბაზარზე და ამერიკის 10 წლიან სახელმწიფო ობლიგაციებზე ოდნავ ფასის ვარდა დავინახეთ, იმიტომ რომ როგორც მოლოდინი ჩდება საპროცენტო განაკვეთის გაზდის, ეს ბუნებრივია ეს აკეთება, იმიტომ რომ ეკონომიკურის და ოდნავ ესე ვთქვათ დასტაბილურდეს, თუ შეიძლება ასე ითქვას, უფრო მეტად ეს კეთება ხომ ის გამო რომ ინფლაციური ფონი მოიხსნას და ბუნებრივია ეს აწובה ეკონომიკურ ზრდას და საბოლოო ჯამში ეს აწובה ობლიგაციების მიმდინარე ფასებს და სწორედ ეს ეფექტი დავინახეთ, რომ ამერიკის 10 წლიან სახელმწიფო ობლიგაციებზე ფასი ოდნავ დაბლა წამოვიდა. რაც შეეხება ნავთობს და ოქროს, ნავთობის ფასი გაიზარდა გასული კვირის მანძილზე სადღაც 3%-ზე მეტით და წლის ესე ვთქვათ, ჭრილში თუ შეხედათ, ყველაზე სწრაფად მზარდი აქტივია, კომოდიტია, აქტივის კლასია, დაახლოებით 16%-ზე მეტით არის გაზრდილი ნავთობის ფასი მიმდინარე წლის მანძილზე. ოქროს ფასიც ოდნავ გაიზარდა, მაგრამ თუმცა რაღაც 0.5%-ზე უფრო ნაკლებით, მაგრამ წლის თვალსაზრისით სადღაც 5.5%-ით არის შემცირებული. თითქმის იგივე შემცირება აქვს ოქროს ფასს, რაზდაც აქვს S&P 500, იმიტომ რომ მე ბევრჯერ აღნიშნია, რომ ოქრო და S&P 500 ერთმანეთის საკმაოდ თქვათ ერთმანეთის მიმართ საპირისპიროდ ვითარდება ამ ორი აქტივის ამ ორი ესე ვთქვათ ინდექსის და ოქროს პერფორმანსი და ზუსტად მსგავს კლებას ვხედავთ ოქროს ფასში, როგორი ზდაცა აქვს S&P 500-ს მიმდინარე წლის მანძილზე. რაც შეეხება ევროზონას, როგორც აღნიშნე, ევროზონაში საფონდო ინდექსები გაიზარდნენ გასული კვირის მანძილზე, ძლივს დავინახეთ ევროზონაში თითქმის ყველა საფონდო ინდექსში და სამი რამის გამო ხდება ეს. პირველი ეს არის ის, რომ ტრამპი და იუნკერი ერთმანეთს შეხვდნენ და ეს შეხვედრა საკმაოდ დადებითად შეფასდა. ევროზონის კომპანიები საკმაოდ კარგ ფინანსურ შედეგებს აჩვენებენ. დაახლოებით 187-მა კომპანიამ უკვე ევროზონაში თავის ფინანსური შედეგები დადო, ამ 187-დან 50%-ზე მეტმა დადო უფრო კარგი შედეგები, ვიდრე ამას ინვესტორები ელოდებოდნენ. დანარჩენმაც, ანუ 1/5 ევროზონის კომპანიები ინვესტორებს მოლოდინებს ამართლებენ და უფრო კარგსაც აჩვენებენ, ვიდრე ამას ინვესტორები ელოდებიან. ამასაც საკმაოდ დადებითიც დაქონდა. ოდნავ დეტალურად თქვა, სტოკ 600 გაიზარდა დაახლოებით 1.4%-ით, რაც მათ მიუხედავად 1.4%-ით და სტოკ 600 ისევ ესე ვთქვათ, კლება ოდნავ გადავიდა ზდაში 0.4% გადავიდა ზდაში. CAC DAX 30 გაიზარდა კარგად, სადღაც 2%-ით და მაგრამ მიუხედავად 2%-იანი ინდექსის კვირის მანძილზე მაინც წლის თვალსაზრისით 0.4%-იან კლებაში რჩება. CAC 40 გაიზარდა 2%-ზე მეტით, 2.5%-ით და 3.2%-იანს დასაჩვენებს წლის მანძილზე, ეს არის ფრანგული ინდექსი. ინდექსების და კიდევ ერთხელ ვიტყვი, განსაკუთრებით DAX-ის ასეთი კარგი ზრდა და ევროპული ინდექსის CAC 40-ის ასეთი კარგი ზრდა ისე და ისე განპირობებულია ტრამპის და იუნკერის შეხვედრით, იმიტომ რომ ამ შეხვედრაზე საუბარი იყო ის, რომ არა ავტო პროდუქტებზე, ესე ვთქვათ, არა ავტომობილებზე, სხვა პროდუქტებზე შეიძლება მათმა განიხილონ ტარიფების მოხსნა, ამავდროულად ევროზონამ დაუწესა, ესე ვთქვათ, სოიოზე ტარიფის გაზდა ამერიკას და ეს ყველაფერი საკმაოდ დადებითად აისახა საფონდო ბაზრებზე. ანალიტიკოსები ძახიან, რომ ეს მოლაპარაკება თუ ესე ვთქვათ უფრო ღრმად სხვა ეტაპზე გადავიდა, შეიძლება ევროზონასა და ამერიკის შორის ეს სატარიფო ომი არ გაჩაღდეს და ფორმატი უფრო მეტად დაალაგდეს საგარეო ვაჭრობის თვალსაზრისით. ამავდროულად იაპონიაზე რო გადავალ ვიტყვი ერთი-ორი სიტყვით იმას, რომ ევროზონამ და იაპონიამ თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების ხელმოწერა დააინიცირა, რამაც ბუნებრივია ევროპაზე კიდევ უფრო მეტად დადებითი ესე ვთქვათ ევროპულ ინდექსებს დადებითი ტენდენცია შეძინა. გადავალ აზიის მხარეს, ნიკეი 225-ია თავარი იაპონური ინდექსია, ოდნავ გაიზარდა დაახლოებით 0.6%-ით კვირის მანძილზე, თუმცა წლის ჭრილში ისევ 0.3-0.4%-ით უარყოფით ზდას აჩვენებს, ანუ დადებით ზდაში მიუხედავად ბოლო კვირეების ზდისა ნიკეი 225 ვერ გადავიდა. იენა დასუსტებულია დოლართან მიმართებაში, ჩვენ წლის დასაწყისში ვაჭრობთ 112 იენას ფარგლებში, მე 6%
გამყარა დაახლოებით 108 იენის ფარგლებში ვაჭრებოდა და ახლა ისევ 111 იენას ფარგლებში ვაჭრება, ანუ დოლარი გამყარდა იენასთან მიმართებაში. ზოგადად იაპონიას ვიტყვი, რომ იაპონიამ და ევროზონამ დაანონსეს, ესე ვთქვათ, თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება, რამაც ძალიან დადებითი, ესე ვთქვათ, ძმა მისცა იაპონურ ინდექსებსა და ევროზონის ინდექსებსა და ზოგადად მაკროეკონომისტები საკმაოდ ოპტიმისტურად უყურებენ ამას, თუ იაპონია და ევროზონა ჩამოყალიბდა თავისუფალ სავაჭრო პოლიტიკის, თავისუფალ სავაჭრო ხელშეკრულებაზე, ეს კარგი პასუხი იქნება, ესე ვთქვათ, ტრამპის ამ სავაჭრო პოლიტიკის მიმართ, რასაც იგი ატარებს სხვადასხვა ქვეყნების მიმართ. ამავდროულად საუბარი არის ის, რომ იაპონიის ცენტრალური ბანკი გაზდის მინიმალურ საპროცენტო განაკვეთს, მიუხედავად რომ იაპონიაში გვაქვს ყველაზე მსუბუქი და ყველაზე შერბილებული მონეტარული პოლიტიკა და არის საუბარი, ეს გამკაცრდება. ამ შერბილებულმა მონეტარულმა პოლიტიკამ იაპონიას მისცა მთელი 12 კვარტალის განმავლობაში შეუცვლელი ეკონომიკურის და როგორც სხვადასხვა ეკონომისტები ძახიან, ეს შერბილებული ეკონომიკური პოლიტიკა ისე ძალიან აღარ მუშაობს და ამას სრულება მოყვება აუცილებლად. ამავდროულად ბანკები ასეთი დაბალი საპროცენტო განაკვეთებისგან ნულოვანი საპროცენტო განაკვეთებია საერთოდ იაპონიაში მომგებიანობას ვეღარ აჩვენებენ. შესაბამისად არის მკაფიო მოლოდინი იმასეთ, რომ შეიძლება იაპონიის ცენტრალურმა ბანკმა ოდნავ გაზარდოს მინიმალური საპროცენტო განაკვეთი, იმიტომ რომ დღეს 10 წლიანი იაპონური სახელმწიფო ობლიგაციები 0% იღებს და ამ მოლოდინმა ეს 0% 0.09% გახადა გასული კვირის მანძილზე. რაც შეეხება ჩინეთს, ჩინეთსა და თავარი თემა რა ჩინეთში ამ ეტაპზე არის, ჩინური ინდექსი ჟანხაი კომპოზიტი ოდნავ გაიზარდა, თუმცა წლის მანძილზე ალბათ ერთ-ერთი ყველაზე შემცირებული პერფორმანსი აქვს სხვა ინდექსებს შევადარებთ, 14% არის შემცირებული წლის მანძილზე. ჩინეთს არ უდგას კარგი დრო, ანუ მას ეს ამერიკასთან სავაჭრო დაძაბულობა აქვს და ეს დაძაბულობა უფრო მეტად ჩიხში შედის. ბოლო კვირის მანძილზე იუენი ჩინური ადგილობრივი ვალუტა მნიშვნელოვნად შემცირდა დოლართან მიმართებაში, ზოგადად წლის მანძილზე შემცირებულია სადღაც 15%-ით თუ არ მეშლება და ბოლო კვირების მანძილზე სადღაც 6%-ით შემცირდა. არის საუბარი მასეთ, რომ ჩინეთი განგებ ამცირებს, ესე ვთქვათ, აუფასურებს საკუთარ ვალუტას, იმიტომ რომ გაუფასურებული ვალუტა ექსპორტს უწყობს ხელს და იმ ფონზე რომ დაძაბულობა აქვს ამერიკასთან იმპორტ-ექსპორტის თვალსაზრისით, გაუფასურებული ვალუტა უფრო ხელს უწყობს ექსპორტის სახალისებას ჩინური კომპანიების. ერთი სიტყვით ნახოთ აქ როგორ გამოიხატება მოვლენები, იმიტომ რომ მთელი მსოფლიოს ეკონომიკა უყურებს ამ ორ დიდ ეკონომიკას შორის როგორ დაალაგდება საგარეო ვაჭრობა, რამე თუ ნებისმიერ დაძაბულობასთან იმ ფონზე როგორი ფონის სახე ეს ხდება, მსოფლიოს ეკონომიკის განვითარებას ძალიან აწვება. რაც შეეხება სხვა განვითარებად ეკონომიკებს, განვითარებადი ეკონომიკების ინდექსი ზოგადად სადღაც 3%-ით 2.5% გაიზარდა გასული კვირის მანძილზე, თუმცა და 7%-იან უარყოფის დასაჩვენებდა წლის თვალსაზრისით, ახლა აჩვენებს სადღაც 5.3%-იან შემცირებას წლის თვალსაზრისით, ანუ კლებას აჩვენებს ზოგადად განვითარებადი ეკონომიკების საფონდო ინდექსი, ძირითადი MSCI Morgan Stanley-ის ინდექსი. რაც შეეხება თურქეთს ვიტყვი ერთ სიტყვას, გასულ კვირას თურქეთის ესე ვთქვათ ცენტრალურმა ბანკმა არ გაზარდა მინიმალური საპროცენტო განაკვეთი. ინვესტორების თვალსაზრისით ამას საკმაოდ უარყოფით შეფასება მოყვა, იმიტომ რომ თურქეთში მინიმალური საპროცენტო ინფლაცია 15%-ზე მეტი და მინიმალური საპროცენტო განაკვეთია 17.75% და ამის გაზრდა ელოდებოდნენ, იმიტომ რომ ინფლაციის დაჭერა მომხდარიყო. ამის გაზრდა არ მომხდარა, ამან უფრო მეტი დაწოლა განიცადა თურქულ ლირაზე, დაახლოებით კვირის მანძილზე რამოდენიმე პროცენტი დაკარგა, წლის მანძილზე დაკარგული აქვს სადღაც 20%-ზე მეტი თურქულ ლირას დოლართან მიმართებაში. ზოგადად ინვესტორები საკმაოდ სკეპტიკურად უყურებენ მას, რომ თურქეთში ესეთი ძიმე ეკონომიკური ფონია, საკმაოდ ცუდად გამოიყურება ინფლაცია, იმროდესაც ერდოღანის ესე ვთქვათ ძალაუფლების კონსოლიდირება უფრო მეტად მოხდა, მას შეუძლია ეროვნული ბანკის პრეზიდენტი გადააყენოს და ყოველ შემთხვევაში ეს ფონი საკმაოდ აფრთხობს ინვესტორების საზოგადოებას და ნახოთ როგორ გამოვითარდება თურქეთში მოვლენები. ბუნებრივია თურქეთი რეგიონის წევრია და ამას საბოლოო ჯამში შეიძლება რეგიონზეც ეფექტი ჰქონდეს. გოგა, მადლობა. დეტალური და საინტერესო მიმოხილვისთვის. მადლობა გამორჩეული შრომისთვის მთელი სატელევიზიო სეზონის განმავლობაში. ჩვენ აუცილებლად შევხვდებით შედარებით სახეცვლილი. ყოველ შემთხვევაში მე და გოგა მელიქიძეს ამის ძალიან დიდი სურვილი გვაქვს, რომ გარკვეული კორექციები შევიტანოთ, არა შინაარსში და ნარატივში, რითაც გადმოგცემთ მიმდინარე ამბებს, არამედ სხვა ცუთა ტექნიკურ დეტალებზეა საუბარი. მადლობა გალტენტაგარდს პარტნიორობისთვის. სხვა გვექნება საშუალება, რომ ოთარ შარიქაძესაც უმასპინძლოთ ამ სტუდიაში. ეხლა
გამორჩეულად საინტერესო რუბრიკის დრო დგება, რომელსაც ყოველთვის და ყველა ელის განსაკუთრებით აქტიურია ამ რუბრიკის ერთ-ერთი წამყვანი ნინია მაჭარაშვილი, რომელსაც აღარ ყოფნის მარტო პარასკევი დღე და კვირაში ორჯერაც შრომობს ამ ყველაფრისთვის, რისთვისაც მე მას განსაკუთრებულად ვემადლიერები, ვეთაყვანები და ასე შემდეგ. ამიტომ წიგნის დრო არის ქალბატონებო და ბატონებო, მოემზადეთ სულ რამდენიმე წამში ნინია მაჭარაშვილი უმასპინძლებს თავის სტუმარს. ნინია მაჭარაშვილი გვერდება საქმიანი დილის ეთერში და ახლა წარგვიდგენს როგორც გიორგიმ დაანონსა უკვე სტუმარს და ძალიან საინტერესო პრინციპში საბას ფინალისტების შედეგებს ნინია დილამშვიდობის. მოგესალმები ანა გიორგი დღესამწლის უდაოდ ყველაზე მნიშვნელოვანი ლიტერატურული პრემიის შორტლისტს ექსკლუზიურად გამოვაცხადებთ. პრემია საბა წელს ოქტომბერში ფრანკფურტში გაიმართება და გამარჯვებულებს პრიზი წიგნის საერთაშორისო ბაზრობაზე გადაეცემათ, სადაც საქართველოს საპატიო მასპინძელი ქვეყანაა. დაჯილდოების ცერემონიისთვის თვალის მიდევნება საზოგადოებას ტელეკომპანია TV Pirvelis პირდაპირი ეთერით და ინტერნეტში TBC-სა და საბას Facebook-ი გვერდების საშუალებით შეეძლებათ. სწორედ ფრანკფურტში დასახელდება და დაჯილდოვდება საბას წლევანდელი ლაურეატები 10 ნომინაციის მიხედვით, საიდანაც 5 ნომინაციის ფინალისტების შესახებ დღეს მოგახსენებთ. აღსანიშნავია ისიც, რომ ცერემონიას ფრანკფურტში გადატანასთან დაკავშირებით საბას წლევანდელ საკონკურსო პირობებში მცირე ცვლილებებია. კერძოდ 2018 წელს საბა გაიცემა შემდეგ ნომინაციებში: საუკეთესო რომანი, საუკეთესო პროზაული კრებული, საუკეთესო პოეტური კრებული, საუკეთესო ესეისტიკა და დოკუმენტური პროზა, საუკეთესო ლიტერატურული დებიუტი, საუკეთესო ქართული თარგმანი, ქართული ნაწარმოების საუკეთესო უცხოენოვანი თარგმანი, ქართული ლიტერატურის საუკეთესო უცხოენოვანი კრიტიკა, ქართული ლიტერატურის საუკეთესო უცხოენოვანი გამომცემლობა. პრემია ქართულ-გერმანულ ლიტერატურულ ურთიერთობებში შეტანილი წვლილისათვის და ექსკლუზიურად წიგნის დროში. ჩვენი სტუმარია ელექტრონული წიგნების სახლის საბას დირექტორი ირინა ჯავახაძე. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ირინა მობრძანებისთვის. დავიწყოთ პირველი კითხვით და სანამ შორტლისტს გამოვაცხადებდეთ, კითხავთ თუ რამდენი განაცხადი შემოვიდა წელს საბაზე, რამდენმა ტექსტმა მიიღო მონაწილეობა. პირველ რიგში მივესალმები თქვენს მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. მოგახსენებთ, წოდებული გრძელი სია შეადგენდა 300 წიგნს. დღეს გამოცხადდება 10 ნომინაციიდან მხოლოდ 5 ნომინაცია, 5 ფინალისტი დასახელდება. სექტემბერში გამოცხადდება კიდევ ერთი ფინალისტი, ქართული თარგმანი. გეტყვით რატომ გადაიდო ეს, იმიტომ რომ 100-ზე მეტი სქელყდიანი თარგმანი შემოვიდა და წელს ძალიან დიდი დრო სჭირდება სავარაუდოდ. კი, ამიტომ ჟიურის წევრები დიდი პასუხისმგებლობით ეკიდებიან ამას და გადავწყვიტეთ, რომ გერმანიის მხრიდანაც არის რაღაც მოთხოვნები, აუცილებლად უნდა დაგვეწყო ახლა ფინალისტების გამოცხადება ივლისში და დაახლოებით ერთ თვეში, სექტემბრის დასაწყისში გამოცხადდება კიდევ ერთი ნომინაცია ქართული თარგმანი, ხოლო დანარჩენი 4 უკვე უშუალოდ ცერემონიის დროს 12 ოქტომბერს ფრანკფურტში მერის ისტორიულ შენობაში გამოვავლენთ გამარჯვებულებს. აღსანიშნავია, მინდა ვახსენო აუცილებლად, რომ ეს დაჯილდოების ცერემონია ტარდება ჩვენი პარტნიორია ქართული წიგნის ეროვნული ცენტრი და მათი ხელშეწყობით ხორციელდება ეს. კიდევ ერთ კითხვას დაგისვამთ, იქნება თუ არა ღია ყველა დაინტერესებული პირისთვის სპეციალური მოსაწვევები დასჭირდება საბას დაჯილდოების ცერემონიალზე დასწრებას. მოგეხსენებათ, გერმანელების განსხვავებული კულტურა აქვს ჩვენგან. ისინი პრინციპში მოსაწვევებში შეზღუდულები ვართ, მხოლოდ 250 ადამიანს იტევს ის დარბაზი. გარდა იმისა, რომ იქ დასწრება შეიძლება ქართულ გამომცემლებს, მწერლებს, მოწვეული იქნება ქართული დელეგაციის გარდა უცხოელი გამომცემლები, უცხოელი კრიტიკოსები, უცხოური მედია. ამიტომ ახლა სის შედგენაში ზუსტად მოსაწვევებს ახლა გვაქვს მოლაპარაკებები გერმანიასთან, მაგრამ როგორც ჩანს ეს იქნება დახურული. ძალიან დიდი
მადლობა, მე ვიცი რომ საზოგადოების ინტერესი არის ძალიან მაღალი და მოდით დავიწყოთ ფინალისტების გამოცხადება. პირველს თქვენ წარმოგიდგენთ წლის საუკეთესო რომანი. კი ბატონო, გადავიდეთ ყველაზე საინტერესო ნაწილზე. წლის საუკეთესო რომანი. გურამ ბათიაშვილი, ელიგულა და კავა. გამომცემლობა ინტელექტი. მარი ბექაური, ანას მომენტი, ბაკურ სულაკაურის გამომცემლობა. ლაშა ბუღაძე, პატარა ქვეყანა, ბაკურ სულაკაურის გამომცემლობა. დავით გაბუნია, დაშლა, გამომცემლობა წიგნები ბათუმში. თამარ თანდაშვილი, მატერიკონი, გამომცემლობა სიესტა. მე ვთვლი როგორც მკითხველი, უბრალოდ აღნიშნავ რომ ნამდვილად ღირსეულისია და წარმატებას ვუსურვებ ფინალისტებს. მე წარმოგიდგენთ წლის საუკეთესო პროზაული კრებული, ესენი გახლავთ თეონა დოლინჯაშვილის პერსონალური ქრისტე, გამომცემლობა ინტელექტი და ლევან მუსხელიშვილის მოკლე მოთხრობები, გამომცემლობა სეზანი. შემდეგი ნომინაცია წლის საუკეთესო პოეტური კრებული. გიორგი არაბული, გვრინი, გამომცემლობა ინტელექტი, სოსო მეშველიანი, არბოლეს ალტოს, გამომცემლობა ინტელექტი, ზურაბ თველიაშვილი, პოეზიის დიქტატურა, გამომცემლობა ინტელექტი, პაატა შამუგია, დედაენა, გამომცემლობა წიგნები ბათუმში, ბელა ჩეკურიშვილი, სისიშვილის დეტექტორი, გამომცემლობა ინტელექტი. წლის საუკეთესო ლიტერატურულ დებიუტში შემდეგი ადამიანები და ტექსტები დაშორთლისდნენ. საბა ლეკოიშვილი, მთარგმნელი, რეიჩელ კონი, დეივიდ ლევითანის, ნიკის და ნორას უსასრულო პლეილისტისთვის, ბაკურ სულაკაურის გამომცემლობა. გაბრიელ ტანიე, ქანაანის შვილები, გამომცემლობა ინტელექტი და ზურა ჯიშკარიანი, საღეჭი განთიადები უშაქროთ, ბაკურ სულაკაურის გამომცემლობა. და ბოლოს წლის საუკეთესო ესეისტიკა და დოკუმენტური პროზა. მხოლოდ 3 ფინალისტი გვყავს ამ ნომინაციაში: სოსო მეშველიანი, ქუნარეშ, გამომცემლობა ინტელექტი, ირმა ტაველიძე, სტალინის ნაძვები და სხვა ტექსტები, გამომცემლობა დიოგენე და მარინა ქარცივაძე, მოდუს ვივენდი, გამომცემლობა ქოლგა. ძალიან დიდი მადლობა. მე აბსოლუტურ წარმატებას ვუსურვებ ყველა ფინალისტს. და გამარჯვებას, ცხადია ყველა ვერ გაიმარჯვებს, მაგრამ დავალოდოთ 12 ოქტომბერს, დავალოდოთ ფრანკფურტის წიგნის საერთაშორისო ბაზრობას, სადაც გაიმართება პრემია საბას დაჯილდოება. ძალიან დიდი მადლობა თქვენ მობრძანებისთვის და ჩვენ შევხვდებით პარასკევს. მადლობა ნინიას და რა თქმა უნდა საბას ასეთი არჩეულების შესაძლებლობისით რომ საქმიანი დილის მაყურებელს პირველს ჰქონდა საშუალება გაეცნო ლიტერატურული პრემია საბას 2018 წლის ფინალისტების ვინაობა. წარმატებას უსურვებ ყველა ფინალისტს და რა თქმა უნდა თავად ამ კონკურსს, რომელიც ფრანკფურტში გაიმართება უკვე 12 ოქტომბერს გვეცოდინება ფინალისტები და როგორც ნინიამ დაანონსა, ესეც პირველი საშუალებით იქნება შესაძლებელი რომ გავიგოთ, მოკლედ წარმატებები თვითონ კონკურსს და თითოეულ მონაწილეს, რომელიც უკვე ფინალურ ეტაპზე არიან ამ შემთხვევაში წარმოდგენლები. ჩვენ წინ მცირე სარეკლამო პაუზა გქონდება და რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. ხილის თემაზე ვაგრძელებთ საუბარს. წლევანდელი მოსავლის აღებამდე ძალიან მცირე დროა დარჩენილი, ზოგიერთ შემთხვევაში თხილის ხარისხის და რაოდენობის შესახებ მონაცემებიც უკვე არსებობს და სწორედ ამ თემაზე ისაუბრებს ახლა თათია ჩაფიჩაძე სტუმართან ერთად. თათია, დილა მშვიდობის კიდევ ერთხელ. დილა მშვიდობის ანა, კიდევ ერთხელ მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. სულ რამდენიმე დღის წინ სტუმრობდით დასავლეთ საქართველოს, კერძოდ სამეგრელოს რეგიონს, სადაც ჟურნალისტებს საშუალება ჰქონდა გავსაუბრებოდით მე თხილებს და ასევე დაგვეთვალიერებინა იქ არსებული მდგომარეობა. შარშანდელს თუ შევადარებთ წელს ვითარება გაცილებით უკეთესი დაგხვდა. აზიური ფაროსანას პოპულაცია მნიშვნელოვნად არის შემცირებული, რამაც თხილის მოსავლიანობის გადარჩენა უზრუნველყო, თუმცა მავნებლის გარდა სხვადასხვა პრობლემებიც იჩინა თავი, მათ შორის არის ნაცარი სოკოვანი დაავადებები, გულის სიდამპლე და ასე შემდეგ, რამაც რა თქმა უნდა გარკვეული ნაწილი უკვე გააფუჭა. მოსახლეობა ვისაც შევხვდით კვლავ საუბრობს ინფორმირებულობის პრობლემებზე და სახელმწიფოსგან ამ კუთხითაც ითხოვს უფრო მეტ აქტიურობას. ერთ-ერთი მწვავე საკითხი ასევე უკავშირდება წლევანდელი თხილის ფასსაც და სწორედ ამ თემებზე ვაპირებთ ახლა ჩვენ სტუმართან ერთად საუბრის გაგრძელებას. ალექსანდრე მოწერელია, თხილის გადამამუშავებელთა და ექსპორტიორთა გამგეობის თავმჯდომარე იმყოფება ჩვენთან ერთად. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ. დავიწყოთ პირველ რიგში შეფასებით, რა მდგომარეობა გვაქვს დღეს წლევანდელი მოსავალი როგორია თხილის და რა შედეგებს ველოდებით, რა შეიძლება იყოს საერთო მოცულობა, რასაც მივიღებთ. პირველ რიგში მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელსაც. მდგომარეობა ჩვენ შარშან ხშირად აღნიშნავდით, რომ ორი პრობლემა არსებობდა. ეს იყო ერთი პრობლემა ფაროსანა და მეორე სოკოვანი დაავადება. ფაროსანა ამ შემთხვევაში უფრო ნაკლები პრობლემა იყო სამწუხაროდ.
მას ჩამოგიდეს ის ყველა ცოდვა, რაც ჩვენს თხილს სჭირდა. წელს წლევანდელმა სეზონმა ნათლად დაგვანახა იმაზე, რაზე ჩვენ საუბრობდით, რომ მთავარი პრობლემა თხილში ეს არის დაავადებები, სოკოვანი დაავადებები, რომელიც იწვევს თხილის გულის სიდამპლეს. Parosana's აქტივობა თქვენ ბრძანდებოდით და ნახეთ დაახლოებით პოპულაცია 80%-მდე არის შემცირებული. გვაქვს რა თქმა უნდა Parosana's მიერ დაზიანებული თხილიც, მაგრამ Parosana's მიერ დაზიანებული თხილის გული კიდე ექვემდებარება შემდგომ გადამუშავებას, შეიძლება მისი მოხალვა, დაქუცმაცება, მისგან ფქვილის წარმოება და ამაში პრობლემა არ არის ამ ხრივ. რა თქმა უნდა საერთო გამოსავლიანობას გავლენას ახდენს და ფასწარმოქმნაზე გავლენას ახდენს და ეს დიდი პრობლემაა, ამავე დროს გადამუშავების ხარჯებსაც ზრდის, მაგრამ იმ შემთხვევაში, როდესაც თხილი დაზიანებულია სოკოვანი დაავადებით და არის სიდამპლე, მას ვერაფერში ვერ გამოვიყენებ. რაიმე კავშირში არის Parosana's დაზიანება სოკოვანი, ამაზეც ძალიან ხშირად იყო საუბარი, თქვენ საუბრობთ, კიდევ ერთხელ რომ განმარტოთ, იწვევს თუ არა Parosana ამ ტიპის დაავადებებს, თუ ეს არის იმის პრობლემა, რომ ხშირად მოსახლეობა ფერმერები არ უზრუნველყოფენ დროულ მოწამლას და არ აქვთ ინფორმაცია, როგორ მოუვარონ თხილს. პირველ რიგში მე სულ აღნიშნავდი და დღესაც გავიმეორებ იმას, რომ ჩვენს ბაღებს მოვლა პატრონობა აკლია. ჩვენ გვაქვს წელს ძალიან მნიშვნელოვანი შედეგები იმ ფერმერებთან და თქვენც ალბათ ბრძანდებოდით და დაათვალიერეთ, ვინც ღონისძიებები გაატარა, ანუ წამლობა ჩაატარა სწორად და დროულად ჩაატარა, მას აქვს 100%-იანი გახარება, 100%-იანი შედეგი აქვს. და მისი მიმდებარე ნაკვეთი, სადაც ღონისძიება არ ჩატარებულა, ან ჩატარდა არასწორად, იქა გვაქვს დაზიანება. ეს უკვე ნათლად მეტყველებს იმაზე, რომ მოვლა პატრონობის საკითხი, რომელიც ასე რიგად დიდი ხანია მწვავედ დგას, დღესაც დგას და ამდენად თუკი ჩვენ 2 წლის განმავლობაში ასეთი მძიმე პრობლემები რაც ქონდა, წელს მესამე წელია მოგეხსენებათ ამ შემთხვევაში, ფერმერების გარკვეულმა ნაწილმა ეს გაითავისა და წელს ჩატარდა წამლობა. ალბათ დაახლოებით 20-25% ფერმერებისა, ვინც ჩაატარა სწორად წამლობა და მათ შედეგიც დაინახეს. იმედი მაქვს ამასავალს ველოდებით აქედან გამომდინარე და რამდენად მეტია შარშანდელთან შედარებით, იმიტომ რომ ფაქტობრივად გაქრა საექსპორტო ჩამონათვლიდან თხილი წელს თუ სამწუხაროდ ეგრეა. წელს ჩვენ დაახლოებით გამოცხადებული იყო სოფლიოს კონგრესზე დაახლოებით 85,000 ტონა, თუმცა ეს 85,000 ტონა ნამდვილად არ იქნება. ფიქრობთ დაახლოებით დათვლის შედეგად 65-70,000 ტონის ფარგლებში ეს რაც ნაყოფი მივიღეთ, მაგრამ ამ ნაყოფიდან ახლა რამდენი გადარჩება, ეს კიდე სხვა საკითხია. რამდენი პროცენტია დაზიანებული? სრული, როცა 100%-იანი ალბათ რთულია, მაგრამ ყველაზე კარგი შედეგი რამდენია, რამდენს ვიღებთ და შესაბამისად რამდენი? სხვადასხვა რეგიონებში გვაქვს სხვადასხვა მონაცემები. ყველაზე მაღალი დაზიანება ახლა რაც დღესდღეობით არის, ეს არის დაახლოებით 17%-ის ფარგლებში. ეს 17% არის ძირითადად დაზიანებული სოკოვანი დაავადებისაგან. Parosana's აქტივობა პრაქტიკულად ძალიან დაბალია. Parosana's გამოდაზიანებული თუ გაქვთ ეს რაღაცა? ზოგან საერთოდ არ არის და სადაც გართულებული იყო ბუნებრივი პირობების გამო შეწამლა, იქ არის დაახლოებით 5%-ის ფარგლებში. ესეც მცირე ნაწილებში. ამავე დროს აღსანიშნავია, რომ სხვა კულტურებშიც Parosana's დაზიანება მინიმალური არის. ბატონო ალექსანდრე, ამ გამოიწვია სულ იყო საუბარი იმაზე, რომ იმიტომ გაშენდა თქვა დასავლეთ საქართველოში, ამდენი სამეგრელოში, გურიაში, იმერეთშიც მათ შორის, რომ თხილს არ ჭირდებოდა ბევრი მოვლა, რაღაც ესეთი მითი არსებობდა და თხილი მოდიოდა თავისით. ბოლო წლების განმავლობაში ბევრნაირმა პრობლემამ მიჩინა თავი და შესაბამისად ბევრი მითქმა-მოთქმა მოყვა დაკავშირება სხვადასხვა თემებთან. რა არის რეალური პრობლემა, რატომ დაზიანდა და თქვა როგორ უნდა მივხედოთ იმისთვის, რომ რეალური ეკონომიკური შედეგიც მივიღოთ პირად სარგებელთან ერთად. ნებისმიერ სცენარეს სჭირდება მოვლა პატრონობა. არ არსებობს სცენარე, რომელსაც მოვლა არ ჭირდებოდეს და ისე იძლეოდეს ნაყოფს. ამ შემთხვევაში ეს თქვენ რაც ბრძანეთ, მეც ხშირად გამიგია, რომ თხილს მოვლა არ უნდა. როდესაც თხილი არსებობდა საქართველოში ერთეული ნარგავობის სახით, მაშინ რა თქმა უნდა ის იძლეოდა ნაყოფს. ბოლო წლებში მოხდა მნიშვნელოვნად გაიზარდა თხილის პლანტაციები დასავლეთ საქართველოში. და სწორედ მისი ინდუსტრიული გაშენების მომენტში იჩინა პრობლემებმა თავი.
ეს ერთეულ წარმოიდგინეთ ფართობზე, სადაც იყო ეგერ-აგერ წარმოდგენილი, მას არ ქონდა არანაირი სამრეწველო დანიშნულება, მაშინ ის პრობლემასაც არ წარმოადგენდა, მაგრამ როგორც კი კონცენტრაცია გაიზარდა, მცენარეების, თხილის კულტურის კონცენტრაცია გაიზარდა დასავლეთ საქართველოში, პრობლემამაც იჩინა თავი. ამავე დროს აღსანიშნავია კლიმატური პირობებიც. დასავლეთ საქართველო მოგეხსენებლად მაღალნალექიანი რეგიონია. ამისათვის ჩვენ შეგიძლიათ ანალიზი გავაკეთოთ, ავიღოთ კახეთის რეგიონი. კახეთშიც არის თხილი. და კახეთში შარშანწინაც და წელსაც საუკეთესო მოსავალი გვაქვს. თხილი არის ჯანსაღი. რატომ? იმიტომ რომ კლიმატური პირობები დასავლეთ საქართველოსგან განსხვავდება, უფრო მშრალია, ეს ერთი და მეორე კონცენტრაცია მცენარეების კონცენტრაცია ფართობზე, თეულ ფართობზე არის გაცილებით ნაკლები. იზრდება კახეთში და აღმოსავლეთ საქართველოში თხილის გაშენების რაოდენობა? რა თქმა უნდა, იზრდება. ძალიან კარგ შედეგს იძლევა. და ასე მინდა გკითხოთ ერთ-ერთი მთავარი საფიქრალი, ასე ვთქვათ, რაც მოსახლეობას და მეთხრილებს ჰქონდათ შეხვდით, ეხებოდა ფასს. რა შეიძლება იყოს წელს თხილის გასაყიდი ფასი, გულისხმობ როგორც მოსახლეობის მიერ ჩაბარებული და ასევე გასაყიდი საექსპორტო ღირებული. ფასი მოგეხსენებათ ჩვენ და სამწუხაროდ ქართული თხილი მსოფლიო ბაზარზე ყველაზე იაფიანი თხილია თავისი იმ პრობლემებისა და გამო, რომელსაც ახლა არ ჩამოვთვლით, ბევრჯერ გვისაუბრია. და ამავე დროს საქართველოს არის რაოდენობის მხრივ 10-ჯერ უფრო ნაკლებს აწარმოებს ვიდრე თურქეთი და ეს უკვე დამკვიდრებულია და ცნობილი ფაქტია, რომ ფას წარმომქმნელი მსოფლიო ბაზარზე არის თურქეთი. იმის შემდეგ, რაც თურქეთის ფასი გახდება ცნობილი, ხდება უკვე ქართული თხილის ფასის დადგენა. დღეს თურქული თხილი მსოფლიო ბაზარზე 1 კილოგრამი თურქული თხილის გული ღირს $5.90, $5.80. აი ეს არის ფარგლები. ამავე დროს გასათვალისწინებელია ისიც, რომ თურქული გაუტეხავი თხილიდან 50%-იანი გამოსავლიანობაა. მაშინ, როდესაც საქართველოში 1 კილოგრამი გაუტეხავი თხილიდან 40%-იც აღარ არის. 40 გქონდა ჩვენ 4-5 წლის წინათ, მაგრამ ეხლა იმასაც ვერ ვღებულობთ. შესაბამისად, ფასიც დაბალია. წელს ეხლა რაც ფასებია, ეს არ არის მაჩვენებელი, იმიტომ რომ თხილი არის ტენიანი და ტენიანი თხილის ფასი არის დღეს 2 ლარის ფარგლებშია, 2.5 ლარნახევარი. სხვადასხვა ფასებია ხარისხებიდან გამომდინარე. მაგრამ, როდესაც თხილი გაშრება და მეწარმეს არ ექნება დასახარჯი მასზე შრომა და არ ექნება დანაკარგი, რაც თავარია. მაშინ რა თქმა უნდა თხილის ფასი მოიმატებს, არ იქნება 2 ლარი, მაგრამ შესაბამისად თხილი რა შეიძლება იყოს გასაყიდი მშრალი თხილის ფასი სრულიად შესაძლებელია და იქნება რეალური ფასი არის დაახლოებით 5 ლარი. შეიძლება ცოტა მეტიც. გამომდინარე იქიდან რა ხარისხი იქნება, გამოსავლიანობა მას რა ექნება. თუ ეხლა თხილი 45%-იანი გამოსავლიანობით, ახლა წარმოიდგინეთ კახეთში თხილი არის 45%-ის გამოსავლიანობით. მაშინ რა თქმა უნდა 5 ლარი არ იქნება, იქნება 5.50-იც და შეიძლება 6-იც. აი გამოსავლიანობაზე არის პირდაპირ მიბმული თხილის ფასი. კი ბატონო. კარგით, და ბოლოს აუცილებლად მინდა გკითხოთ, მედიაში გავრცელდა ინფორმაცია თქვენს შესაძლო გუბერნატორობასთან დაკავშირებით, თუ ადასტურებთ ამ ინფორმაციას, ანუ არ ყოფთ თუ ისევ რჩებით თხილის? ისევ მედიიდან გავრცელდა და მე ამის შესახებ არანაირი ინფორმაცია არ გამაჩნია და არანაირი ანუ ამ თემაზე შეთავაზება არაფერი საუბარი ამ თემაზე არ. კი ბატონო, ისე თქვენთან გავაგრძელებთ უახლოეს მომავალში კვლავ თხილის თემატიკაზე საუბარს. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. ალექსანდრე მოწერელია, თხილის გადამამუშავებელთა და ექსპორტიორთა გამგეობის თავმჯდომარე გსტუმრობდა. მადლობა მას სტუმრობისათვის და მადლობა თათია საინტერესო საუბრისათვის. მადლობა კიდევ ერთხელ ინფორმაციებისათვის, რომელსაც აუცილებლად უმალე წაიკითხავთ BMG-ზე და შესაბამისად გაიქნებათ მუდმივად შესაძლებლობა, რომ თხილთან დაკავშირებული სიახლეებიც ისევე გაიცნოთ, როგორც სხვა დანარჩენი ბიზნესი და ეკონომიკის მთავარი ამბები. ახლა წინ სარეკლამო პაუზა გველდება და რამდენიმე წუთში უკვე დავბრუნდებით მაია სიდამონიძის რუბრიკით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
დამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. დამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. მაიასი დემონძის რუბრიკით ბრუნდებით, რომელიც დღეს მას პიზლობს ნატალია ბახტაძე ენგლენდერს, ეკოტურიზმის ასოციაციის კონსულტანტს. ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ. სექტემბერში თბილისში ევროპის ეკოტურიზმის კონფერენცია დაგეგმილი, რომელსაც ეკოტურიზმის ასოციაცია და ილიას უნივერსიტეტი ერთობლივად გაუძღვებიან და შესთავაზებენ. საუბარი იქნება ეკოტურიზმის მიმართულებით ქვეყანაში არსებულ პრობლემებზე, გამოწვევებზე და იმ შესაძლებლობაზე, რომლის განვითარების პოტენციალით საქართველოს აქვს. სხვა ყველა დანარჩენ დეტალზე უკვე მაიამის სტუმართან ერთად ისაუბრებს. მაია, მოგესალმებით. მოგესალმებით, დილა მშვიდობი. საქართველოში უკვე მეხუთე, ანუ რეალურად თუ არ ვცდები, ქალბატონი ნატა უფრო დეტალურად მოგყვება, მაგრამ მსოფლიოში უკვე მეხუთეჯერ იმართება და მათ შორის საქართველოში წელს ევროეკო, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, იმართება საქართველოს ეკოტურიზმის ასოციაციის ორგანიზებით და როგორც თუ არ ვცდები, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხარდაჭერით და ილიას უნივერსიტეტის ხარდაჭერით. მაყურებელმა უკეთესად რომ გაიგოს, რას ნიშნავს ევროეკო 2018 და რა ტიპის და რამდენად მასშტაბური, ასე ვთქვათ, კონფერენცია არის, რომ მივხვდეთ მის მნიშვნელობას. პირველში მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის. ჩვენ ამ თემაზე თქვენს ეთერში ვისაუბრეთ რამდენიმე თვის წინ, როდესაც პირველად დაანონსდა, რომ ევროპის ეკოტურიზმის კონფერენცია იქნება საქართველოში. თავის დროზე იყო, თქვა ძალიან დიდი გაკვირვება, რატომ ეკოტურიზმის კონფერენცია საქართველოში რა მდგომარეობაში ვართ ეხლა და ვართ თუ არა მზად იმისთვის, რომ ეგეთი ტიპის კონფერენცია ჩატარდეს. ძალიან დიდი დისკუსია იყო ასევე Facebook-ზეც, მაგრამ კარგია, ხო. კარგი არის ის, რომ ყველანი ერთად შევჯერდით იმ საკითხზე, რომ არასოდეს არ არის გვიან დაიწყო გადადგა სწორი ნაბიჯები და გადადგა სწორი ნაბიჯები მდგრადი ტურიზმის მიმართულებით. ევროპის ეკოტურიზმის კონფერენცია რამდენიმე წელია, ან ტარდება სხვადასხვა ქვეყნებში, ერთად აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებიდან დაიწყო. მეხუთე კონფერენცია საქართველოს საკმაოდ ნიშანდობლივი არის თვითონ ეკოტურიზმის საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ ფაქტიურად ამ კონფერენციაზე შეიქმნება ის გაერთიანება და ის ევროპის ეკოტურიზმის ქსელი, რომელიც ვალდებულებას იღებს, რომ ერთმანეთს გაუზიაროს გამოცდილება და ასევე მუდმივად ხელი შეუწყოს ეკოტურიზმის განვითარებას და დაეხმაროს სხვადასხვა ქვეყნის ასოციაციები ერთმანეთს. მნიშვნელოვანია ასევე იმიტომ, რომ ჩვენ ამ კონფერენციით ფაქტიურად განვიხილავთ თემებს, რომლებიც არის არა მარტო საქართველოს პრობლემა, არამედ სხვა ქვეყნების და ვისაუბრებთ, როგორ შეგვიძლია ერთობლივად გადავჭრათ ესა თუ ის პრობლემა, ან როგორ შევიმუშაოთ ერთიანი მიდგომა. რამდენი წარმომადგენლობით იქნება ეს კონფერენცია, ანუ რამდენი ქვეყნიდან იქნებიან სტუმრები, ან რა ასე ვთქვათ, დონის სტუმრები? პირველ რიგში თავიდან, ანუ პირველად როდესაც ვიყავით თქვენს ეთერში, მაშინ არ გქონდა დადასტურებული სია. ეხლა უკვე თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ეკოტურიზმის საზოგადოებაში ყველაზე წარმომადგენლობითი ეს დელეგაცია იქნება საქართველოს ჩამოსული, დაწყებული გლობალური ეკოტურიზმის ქსელის დამფუძნებლიდან, რომელმაც ფაქტიურად სული ჩაუდგა კოსტა-რიკაში ეკოტურიზმს და ეკოტურიზმის განვითარებას ზოგადად. სამაგალითო მიმართულება ეკოტურიზმში, მათ შორის ბატონი მასარო ტაკაიამა, რომელიც აზიის ეკოტურიზმის ქსელის თავმჯდომარეა და ასევე ძალიან დიდი წვლილი აქვს ეკოტურიზმის და მდგრადი ტურიზმის განვითარებაში და ასევე ის ადამიანები, ვინც შექმნა ტურიზმ 2030. ანუ როდესაც ჩვენ მსოფლიო, ანუ გაეროს ტურიზმის ორგანიზაცია გვესაუბრება, თქვათ, რომ არის ჩვენი მდგრადი
განვითარების, როგორ უნდა განვითარდეს ტურიზმი მდგრადი განვითარების მიზნებთან საპირწონედ და პარალელურად. ეს არის ზუსტად ის ადამიანები, ვინც შექმნეს ტურიზმ 2030-ის კონცეფცია. ასევე გვეყოლებიან ძალიან საინტერესო ესეთი ძალიან ავთენტური თემების წარმომადგენლები, ლაპლანდიის თემის წარმომადგენლები, ჩვენ როდესაც ვუყურებთ ხოლმე რომ აი ლაპლანდიაში მიდიან ტურისტები და ახალ წელს ნიკოლაუსი იქ არის და ასე შემდეგ. ისინი ანუ საპმი ქვია ამ თემს, ისინი გვესაუბრებიან როგორ უნდა შეინარჩუნო ავთენტურობა, მაგრამ ამავე დროს კონდეს სოფლიოში თქვათ იყო ძალიან წარმატებული და ძალიან ბევრი ტურისტი ჩამოდიოდეს, როგორ უნდა დაამენეჯმენტო ტურისტები ისე რომ აზიანი არ მიაყენონ შენს თვითყოფადობას და ძალიან საინტერესო თემები იქნება, მოკლედ იქნება საუბარი იმაზე, მართლა შეუძლია ეკოტურიზმს და ტურიზმს ზოგადად სიღარიბე დაძლიოს თუ არა მაგალითად. ეს ძალიან ესეთი თემა არის, იმიტომ რომ როგორც თქვენც ცნობილია ძალიან ბევრი თუ არა საქართველოს მხრიდან წარმატებები, რომლებიც ისაუბრებენ კონკრეტულ თემებზე. საქართველოდან შეირჩა და წარმომადგენლები იქნება ძალიან საინტერესო სხვადასხვა სექტორებიდან, იქნებიან ეკოტურისტული მომსახურების მომწოდებლები, იქნებიან ისინი, ვინც ასევე კონსერვაციაზე არიან ორიენტირებული, ბიზნესები, რომლებიც ამ მიმართულებით მიდიან, ასევე ადამიანები, რომლებიც მუშაობენ თემის განვითარებაზე ქვეყანაში და ასევე იქნებიან ის ადამიანები, რომლებიც თქვათ გზების გაპროტესტება, როცა ხდება მთიან რეგიონებში. ძალიან მიხარია, რომ მე ანუ ეს ზოგადი თემატიკა აღარ არის, ანუ ზოგადი კამათი არ მიდის ამ თემაზე და იქნება ჩამოყალიბებული, კვლევები გამყარებული და მაგალითებით გამყარებული პრეზენტაციები, რომელიც საპირწონე იქნება იმ მე ვიტყოდი არგუმენტების, რომელიც მოაქვს ხოლმე ვთქვათ ინფრასტრუქტურის სამინისტროს სხვადასხვა გზების გაყვანის გასამართლებლად. ანუ ჩვენ აქ აღარ ვისაუბრებთ ზედაპირულად, აქ გვექნება უკვე არგუმენტირებული პრეზენტაციები თუ რატომ იქნება წარმოდგენილი მეორე მხარე თუნდაც ინფრასტრუქტურის სამინისტრო და გარდა ინფრასტრუქტურის სამინისტრო წარმოდგენილი ისე არ იქნება, იმიტომ რომ ეს არის სამუშაო კონფერენცია. მაგრამ ამ პუბლიკაცია რა თქმა უნდა პუბლიკაცია ანუ გამოქვეყნებული იქნება ყველა ის პრეზენტაცია რომელიც იქ იქნება და შემდეგ ეს უკვე იქნება საფუძველი შემდეგი დისკუსიების და საკმაოდ კარგი საფუძველი იქნება რისთვისაც ჩვენ ფაქტიურად ვმუშაობთ რომ ამ ქვეყანაში დავიწყოთ საფუძვლიანი კამათი ამა თუ იმ პროექტების შესახებ სადაც გაანალიზებული იქნება სოციალური ფაქტორიც, ეკონომიკური ფაქტორიც და ასევე კონსერვაციის ფაქტორიც. მე მიუხედავად იმისა, რომ რეალურად საქართველოს დღესდღეობით აქვს ქვეყანას პოტენცია, რომ ასე ვთქვათ, განავითაროს ეკოტურიზმი, მაგრამ მეორე მხრივ გვაქვს პრობლემები. რატომ აირჩიეს, რომ მეხუთე კონფერენცია ჩატარდეს საქართველოში, იმიტომ რომ ჯერჯერობით არ პოზიციონირდებით როგორც ეკოტურისტული მიმართულება სამწუხაროდ. არა, მაგრამ ვიწყებთ პოზიციონირებას და ესეც იყო ჩვენი ძალისხმევის ძირითადი მოტივატორი, რომ იმისთვის რომ საქართველოში ჩვენ დავიწყოთ ამ მიმართულებით განვითარება, თქვენც ანუ კარგად იცით, რომ ტურისტში შეუძლებელია თავზე მოახვიო ადამიანს კონკრეტული მომსახურებები, ადამიანმა თვითონ უნდა დაინახოს, რომ ეს მოდელები წარმატებულია და ბიზნესის კუთხითაც ძალიან წარმატებულია. ამიტომაც ჩვენ ერთი თემა გვაქვს მიძღვნილი ამაზე, ეკოტურიზმი როგორც წარმატებული ბიზნეს მოდელები და ამის მაგალითები თვითონ ეს გლენ ჯამპოლი ანუ მსოფლიო ეკოტურიზმის ანუ გლობალური ეკოტურიზმის ქსელის წარმომადგენელი ისაუბრებს ამაზე, იმიტომ რომ ერთ-ერთი წარმატებული ბიომეურნეობა აქვს და ეკოტურისტული მომსახურება კოსტა-რიკაში, რომელიც სულაც არ ღირს იაფი არ არის ეს თუ არა კოსტა-რიკა საქართველოს რაღაცა მაგალითი მათ როგორ განავითარეს თუ რაღაც სხვა ქვეყნის მაგალითები უფრო გასაზიარებელი იქნება, რაც შეიძლება რომ ამ კონფერენციის ფარგლებში იყოს. მე მგონი რომ ყველას მაგალითი უნდა ვნახოთ და მაინც ჩვენი მიდგომა განვავითაროთ, იმიტომ რომ ამოსავალი წერტილი არის მაინც ჩვენი ცნობიერება და ჩვენი არსებული მდგომარეობა და მენტალიტეტი.
იმიტომ რომ ძალიან რთულია ვთქვათ სოფელში მაცხოვრებელ ადამიანს და აუნტკიცო რომ კარგი აქონდეს ბიოდინამიური მეურნეობა, ანუ ბიომეურნეობა და იშრომო მიწაზე და ამისი ცოტა სარგებელი გქონდეს, მაგრამ გრძელვადიანად, ვიდრე რომ არ გქონდეს საერთოდ არანაირი მეურნეობა, იყიდო ვთქვათ იგივე თურქული პომიდორი და გაყიდო ვთქვათ იგივე ლარსისკენ მიმავალ გზაზე. მაყურებელს ალბათ საინტერესებს როგორ შეიძლება ვისაც აქვს სურვილი ან დასწრება როგორ ხდება ამ კონფერენციაზე. რეგისტრაცია უნდა გაიარონ, საკმაოდ ცოტა დრო დარჩა სამწუხაროდ. ნამდვილად. სულ რაღაც 16 დღეის ჩათვლით რეგისტრაციისთვის, შეუძლიათ გაიარონ რეგისტრაცია და ანუ მსმენელად დაესწრონ აბსოლუტურად ყველა ეხება კერძო სექტორსაც, სტუდენტსაც აბსოლუტურად. არის მნიშვნელოვანი ასევე რომ ჩვენ ფაქტიურად, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო თემებია და ბევრი თემებია, მართალია პარალელური სესიებია, ანუ მაინც აქვს იმის საშუალება, ვთქვათ, ლაივში ან შემდეგ ჩანაწერი მოისმინოს შემდეგი, ანუ სხვა სესიის და დაესწროს ეს ერთს. ანუ ეს საშუალებაც იქნება, ფაქტიურად ყველა მოხსენება რაც იქნება, ამის ჩანაწერი იქნება და შემდეგ განთავსებული. არის თუ არა რაღაც კონკრეტული საიტი, საიდან უნდა დაგეკითხოთ. ეკოტურიზმ.gz შეუძლიათ შემდეგ უკვე ბანერზე დაკლიკონ და უკვე გადავლენ სარეგისტრაციო ფორმულარზე. და ასევე მნიშვნელოვანია იცოდნენ ისიც, რომ იქნება ინგლისურ ენაზე. ანუ სამუშაო ენა არის ინგლისური. მე მესმის რომ ვინაიდან საერთაშორისო კონფერენცია. იმიტომ რომ საერთაშორისო კონფერენცია და იმიტომ რომ ინგლისური ენა ფაქტიურად ის ენაა, რომელზეც სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები ისაუბრებენ. იყო საუბარი იმაზეც, რომ აი რატომ არ არის ქართული, იმიტომ რომ საქართველოში ტარდება, მაგრამ გაუმსვლელების ან პროცენტულობა არის სადღაც ძალიან ცოტა, შეიძლება ითქვას, ქართველების არიან ძირითადად სხვა ქვეყნის წარმომადგენლები და ჩვენ ამიტომაც გადავწყვიტეთ, რომ მთლიანად ინგლისურენოვანი გარემო შეგვექმნა, იმიტომ რომ ეს არ არის ტიპიური კონფერენცია, ეს არ არის მხოლოდ მომხსენებელი, რომელიც ეს არის ინტერაქტიული კონფერენცია, სადაც შემდეგ ყოველი თემის შემდეგ იქნება დისკუსია და ასევე ანუ კითხვა-პასუხის რეჟიმი. ანუ ყველა სესიის მიზანი არის ის, რომ მივიდეთ კონკრეტულ შედეგებამდე, რომელიც ფაქტიურად შემდეგ უკვე აისახება ევროპის ეკოტურიზმის შედეგები მომავალში აისახება ეკოტურიზმის განვითარებაზე. ევროპის ეკოტურიზმის, არა მარტო ევროპის მთლიანად. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ, დარწმუნებული ვარ, ძალიან საინტერესო კონფერენცია იქნება, მე კი მაყურებელს უკვე ტურიზმის რუბრიკით სექტემბრამდე დავიმშვიდობები. მადლობა მაიასი და მოინძოს ტრადიციულად არაჩვეულებრივად დასრულებული სეზონისთვის და ძალიან საინტერესო საუბრისათვის, რომელიც ნატალია ბახტაძე ენგლენდერთან შედგა, ეკოტურიზმის ასოციაციის კონსულტანტი სტუმრობდა დღეს ილიანის ბიზნესის სკოლის ტურიზმის ცენტრის ხელმძღვანელს. სექტემბერში ამ თემას აუცილებლად კიდევ დავუბრუნდები და დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ ბევრი საინტერესო თემა იქნება განსახილველი, მათ შორის BMG-ს ეთერების საშუალებით. საქმიანი დილის ეთერში კი უკვე ბექა ბაციკაძე დიდი ხანია შემოგვიერთდა და ელოდება ჯერს, როდის შეძლებ დავაანონსოთ საქმის კურსის ეთერი, რომელიც 3-ზე დაიწყება. დათო და ბექა ტრადიციულად ზუსტად 3-ზე გავუწყობიან ეთერს და დღეს გიორგი მდაკასტროც სხვათა შორის და თქვა, რომ აკაკი ზოიძე იქნება ერთ-ერთი სტუმარი, თუმცა არ იქნება საუბარი მათ შორის თამბაქოს მოხმარებასთან დაკავშირებით კანონში ცვლილებაზე, რომელიც ისევ საშემოდგომო სესიისათვის თამბაქოს მოხმარებასთან დაკავშირებით კანონზე დილა მშვიდობის მიესალმე მაყურებელს პრინციპში საქმიანი დილაშოც ისაუბრა აკაკი ზოიძე, მას შემდეგ თქვა ეს თემა უფრო განერთო გულში მქონდა სხვათა შორის სიუჟეტი, სადაც პრინციპში აუწურავად იყო ამ თემის განხილვა გაკეთებული, ამიტომ დღეს აკაკი ზოიძესთან ვისაუბრებთ იმ ინიციატივაზე, რომელიც მას აქვს. ზოიძე ფიქრობს, რომ 300-დან 400 მედიკამენტამდე, რომელიც ქრონიკული დაავადებებისთვის სჭირდებათ ადამიანებს და მას ყოველდღიურად მოიხმარენ, შეიძლება რომ ფასების რეგულირება მოხდეს. რა ფორმით, რა მოდელი არსებობს, სოფლიო გამოცდილება თუ არის ამ ფასების რეგულირების ამ მედიკამენტებზე. ჩვენ ვიცით, რომ სოციალური პასუხისმგებლობის მიმართულებით რამდენიმე ფარმაცევტული კომპანია მთავრობასთან შეთანხმებით, ასე ვთქვათ, შეეღვათიან ფასის აწესებს მძიმე დაავადების მქონე ადამიანებისთვის, ასევე შეშემოპირებისთვის და შესაბამისად სოციალურ ფასად ყიდის საკუთარ მედიკამენტებს. ნახოთ პრინციპში მოვისმენთ მის არგუმენტებს. ხო, ბევრი საინტერესო არის რამდენიმე მოდელი, რომელზეც მან ისაუბრა, მე წინასწარ არ მინდა რომ ვთქვათ დავასწრო ცხადია და ის თავად მოუყვება მაყურებელს რა აქვს მხედველობაში და გავიგებთ აქ თუ არა მას გუნდის და უბრალოდ ბიზნესის მხარდაჭერა. საიდან ფიქრობს, რომ თანხები შეიძლება ამისთვის გამოიყოს, რა
თავადიანობით შეიძლება და დაახლოებით რა პრინციპით საინტერესო იქნება ნამდვილად ამ თემაზე ასევე ვისაუბრებთ შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონზე, რომელიც მიღებულია და რომლის ასე ვთქვათ, გადახედვაც მიმდინარეობს, რატომ გახდა საჭირო ვთქვათ, აი ამ მოკლე პერიოდში გაზაფხულიდან ზაფხულის ჩაფლით შრომის უსაფრთხოების კანონის გადახედვა, ვთქვათ, რა არგუმენტები აქვს ხელისუფლებას თელ რა მუშაობს ამ თემაზე და მოკლედ ყველა დეტალი უნდა გაარკვიოს. მიმდინარე თემები იქნება ცხადია ჩვენი გადაცემის საქმის კურსიც, ის ამბები, რაც 3 საათამდე ბიზნეს და ეკონომიკაში. გადავხედოთ ვიდეოანას კიდევ ერთხელ და შემდეგ უკვე დავამშვიდობებით მაყურებელს. შესაძლებელია თუ არა მედიკამენტებზე ფასის რეგულირება. პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ფიქრობს, რომ რეგულაციები იმ წამლებზე უნდა გავრცელდეს, რომელსაც ქრონიკულად დაავადებული ადამიანები მოიხმარენ. რა გეგმები აქვს და რა მოდელზე საუბრობს აკაკი ზოიძე? საქმის კურსიდან გაიგებთ. რატომ გახდა საჭირო გაზაფხულზე მიღებულ შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონში ცვლილებების შეტანა უკვე ზაფხულში და რატომ უნდა გავრცელდეს კანონი ეკონომიკის ყველა დარგზე? თელარა გელანტია ჩაგვაყენებს საქმის კურსში. მოკეთ აუცილებლად ველოდებით საქმის კურსის ეთერს, რომელიც ზუსტად 3-ზე დაიწყება. ბექაპაცი გაძელა თუ ჯალაღონია ძალიან საინტერესო სპიკერებს და თემებს გვპირდებიან. საღამოს უკვე 22 საათსა და 30 წუთზე ბექაში აჯამებს ღირს თავარ თემებს ეკონომიკაზე და ბიზნესზე. და რამდენიმე წუთში ქალების ნარატივი გველდება გვანცალღიძესთან ერთად ზუსტად 11 საათზე. საქმიანობას კი ამით ვასრულებთ. ხვალ დილის 8-ზე შევხვდებით ერთმანეთს. ბედნიერ დღეს გისურვებთ.